რადიო GIPA 94.3. მოგესალმებით. ჩვენ ვაგრძელებთ GIPA-სთან ერთად, ასე ვთქვათ, ჩვენი გადაცემების ციკლს. ამ შემთხვევაში ეს ეხება პოლიტიკას, საერთაშორისო ურთიერთობებს. მოგესალმებით და მინდა რომ გაგაცნოთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მონაწილეები. პირველ რიგში წარმოგიდგენთ ჩვენს უცხოელ წარმომადგენელს თანაწამყვანს თორნიკე შარაშენიძეს, რომელიც არის GIPA-ში საერთაშორისო ურთიერთობების პროგრამის ხელმძღვანელი, პროფესორი, პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი. ასევე წარმოგიდგენთ, მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ჩვენი ახალგაზრდა ლექტორი, საქართველოს ისტორიის ბატონი ნიკა ხოფერია, რომელიც უკვე ცნობილი გახდა თავის ძალიან ცნობილი მიდგომებით ისტორიის სწავლებასთან მიმართებაში, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ასე რომაელის ფორმით გამოგვეცხადა. თორნიკე? მე კი წარმოვადგინე თქმა უნდა ბაკურ კვაშილავას, GIPA-ს სამართლისა და პოლიტიკის სკოლის დეკანი და პროფესორი და გადაცემის წამყვანი და ბექა კობახიძე, ბექა რომელიც ახლა ასრულებს თავის წიგნს ოქსფორდში, საქართველოს პირველ რესპუბლიკაზე და ახლა ბექაზე ბევრი ლაპარაკი შემიძლია, მაგრამ ერთი უნდა გამოვყო ადამიანი, რომელმაც საქართველოში ახლებურად შემოიტანა, ესე ვთქვათ, აქტუალური გახადა საქართველოს პირველი რესპუბლიკის შესწავლა. და ჩვენი ლექტორი, რა თქმა უნდა. აი ასე და აი ამ ფონზე ვიწყებთ ჩვენს დღევანდელ გადაცემას და ჩვენი გადაცემა ეხება მეორე მსოფლიო ომის 75 წლის თავს. ეს რა თქმა უნდა ძალზე მნიშვნელოვანი მოვლენაა. ბევრი არის ამ თემაზე დისკუსია, მოგეხსენებათ რომ სხვადასხვა ქვეყანა კიდევ ის აღნიშნოთ რომ სხვადასხვა დღეს აღნიშნავს მსოფლიო ომის დამთავრებას. მეორე საკითხია ისიც რომ მსოფლიო ომი რეალურად შეიძლება ითქვას ცოტა მოგვიანებით დამთავრდა, ხო, როცა იაპონიამ კაპიტულაცია გამოაცხადა. მაგრამ საერთოდ აღიარებულია რომ ეს არის ის მნიშვნელოვანი დღე, როდესაც ბოლო მსოფლიო ომი და ვივარაუდოთ რომ საბოლოო ომი იქნება ეს ჩაბარდა წარსულს. თუმცა საქართველოში ამ თარიღის აღნიშვნამ გარკვეული ახალი დატვირთვაც შეიძლება. ამიტომ ჩვენ პირველი შეკითხვა სამივე მონაწილისადმი იქნება ესეთი: რამდენად მნიშვნელოვანი დღესასწაულია 9 მაისი დღევანდელი საქართველოსთვის? იყო უფრო მნიშვნელოვანი დღესასწაული საბჭოთა პერიოდში, ვიდრე დღეს არის და როგორი უნდა იყოს, რა მნიშვნელობის უნდა იყოს ეს დღესასწაული საქართველოსთვის? მოდი პირველი მინდა რომ თორნიკეს ვკითხო და მერე ბექა, მერე ნიკა. საერთოდ ახლა რაც თავს მოხეული იყო საბჭოთა პერიოდში, ჩვენის რა თქმა უნდა გვეჩვენება რომ ხელოვნურია და გაყალბებული. აქედან გამომდინარე არის ჩვენი წინააღმდეგობრივი დამოკიდებულება 9 მაისის მიმართ და აბსოლუტურად გასაგებია ეს. ბოლო პერიოდში ხა წამოვიდა ტენდენცია რომ აი 8 მაისს აღნიშნოთ, იმიტომ რომ 8 მაისს აღნიშნავს ევროპა. ნუ ახლა მე ვიტყოდი რომ ეს ცოტა იყოს გულუბრალო დამოკიდებულება, ახლა 8 მაისის აღნიშვნა რო გვხვიდეს ჩვენ უფრო ევროპულებს, ნუ რაზეა საუბარი, ხო? კი ბატონო. მაგრამ არ მგონია ახლა ამეთი გაიზარდოს ჩვენ იგი ევროკავშირში გაწევრიანების შანსებით ჩვენ 8 მაისს აღნიშნავთ. უფრო სხვა ფუნდამენტური პრობლემები გვაქვს ჩვენ, ბუნებრივია. ასე რომ აი ამ ემოციებს რომ დავანებოთ თავი, რომელიც მოდის ჩვენი საბჭოთა მემკვიდრეობიდან, მე ვიტყოდი რომ ეს არის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი თარიღი, იმიტომ რომ ბუნებრივია კი საბჭოთა კავშირი იყო ბოროტება, მით უმეტეს სტალინის რეჟიმი იყო ბოროტება, შემდეგ ეს შედარებით უფრო ადამიანური გახდა, მოდი ესე ვთქვათ, მაგრამ თემ მსოფლიოში აღიარებულია რომ ჰიტლერის რეჟიმი ეს იყო ალბათ უფრო მეტი ბოროტება და პლუს ამას ჩვენ თუ გვინდა რომ დასავლეთის ნაწილი გავხდეთ, დასავლეთი იბრძოდა მაშინ ჰიტლერის გერმანიის წინააღმდეგ და ახლა ხანახა როცა ეჭვის ქვეშ აყენებენ აი ამ თემას, ახლა ჩვენ ქართველებს უნდა გვეომოთ თუ არა გერმანიის წინააღმდეგ, თუ გავითვალისწინებთ თუნდაც ჩვენს ახლანდელ მისწრაფებებს დასავლეთში ინტეგრაციის და ასე შემდეგ, არ შეიძლება ალბათ გვაქვს თემაზე სპეკულირება, იმიტომ რომ ამერიკა, ინგლისი და ოკუპირებული საფრანგეთის წინააღმდეგობის მოძრაობა ყველანი იბრძოდნენ გერმანიის წინააღმდეგ. ხო, ეს თემაა და შესაბამისად არ არის ახლა მე მგონი ახლა მანდ ეს სწორი და დროული რომ ეს ადგეს ეჭვის ქვეშ. რამდენად ახლა უნდა ვიზეიმოთ, გამოვიდეთ, როგორც რუსეთში ახლა ზეიმობენ დღემდე ამას ძალიან ემოციურად, ეს სხვა ამბავია, რუსეთში ემოციურად ზეიმობენ, რომ ნებისმიერი მათთვის აი ცოტა ისეთი მძიმე თემებზე საუბარი, როგორც არის იგივე გერმანიაში რუსი ჯარისკაცების, საბჭოთა ჯარისკაცების ძალადობა ძალიან მძიმედ აღიქვამენ ამას. გასაგებია ეს მეურკვიდროსობაა, მაგრამ
ჩემი აზრით, ისაც ახლა ჩვენ გვაქვს ერთი დასვენების დღე, ეს ალბათ ნორმალურია, ამას მეტი არ გვინდა, მაგრამ რაღაც დონეზე მე მგონი ეს უნდა დაფიქსირდეს, რომ ეს იყო მაინც საბოლოო ჯამში ალბათ მაინც კარგი მოვლენა, რომ დამარცხდა აბსოლუტურად საშინელი რეჟიმი, რომელსაც ერქვა ეს მესამე რაიხი, ნაცისტური გერმანია. ეს არის და სხვა ამბავია ის ვინ დაამარცხა. ის დაამარცხა ერთის მხრივ საბჭოთა კავშირი, რომელიც ძალიან ცუდი რეჟიმი იყო, მაგრამ მის გვერდზე იდგნენ დემოკრატიები. აქედან გამომდინარე ჩვენ მაინც აღმოჩნდით, მოდი ესე ვთქვათ, საბოლოო ჯამში ქართველებიც ისტორიის კარგ მხარეს და შეიძლება ეს იყოს დასვენების დღე დღესასწაული რაღაც დონეზე. კარგი, ბექა, ხوار დაამატებდი რამეს. კი, ქართულ რეალობაში ეს დღე აი ძალიან განსხვავებულად აღინიშნება ვიდრე იგივე ბელარუსში მიუხედავად იმისა, რომ ეს პანდემიური ვითარება აუცილებლად აღინიშნა იგივე ოკუპირებულ ტერიტორიებზე, იგივე რუსეთის ფედერაციაში, ხო? საქართველოში ეს არ არის თქვა რაღაცა იდენტობის ნაწილი და აი ქართველთა ძლევამოსილების რაღაც განმასახიერებელი დღე, ხო? ჩვენთან ეს არ აღინიშნება აღლუმებით და ფართოდ საზოგადოებაში არ მაქვს მე აღქმა, რომ ეს ვინმეს მიაჩნდეს ეს ფართო მასაში როგორც საქართველოს ომად, ქართულ ომად, ხო? ეს დღე უფრო არის 90-იან წლებიდან მოყოლებული აი ვეტერანების პატივისცემისა. ჩვენ სანამ ერთი ვეტერანიც კი ყავს ცოცხალი, რომლისთვისაც 9 მაისი არის ცხოვრებაში ყველაზე გამარჯვების დღე, აუცილებლად ეს დღე უნდა აღინიშნოს. ანუ ჩვენ ვერ დავაყენებთ ერთქვეშ იმ თავგანწირვას, იმ ღვაწ, იმ წვლილს, რაც კონკრეტულ ვეტერანებს აქვს და დღეს შემორჩენილი ყავს მხოლოდ რაღაც 100-ზე მეტი ვეტერანი, ხო, ცოცხალი. შესაბამისად, უცნობის ჯარისკაცის საფლავზე გასვლა, ვეტერანების შეკრება, ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ბაბუაჩემიც იბრძოდა მაგალითად, ხო და თითქმის ადამიანი არ არის საქართველოში, რომლის ბაბუა, მამა, დიდი ბაბუა არ იბრძოდა მეორე მსოფლიო ომში, რომლებსაც ისინი ის მებრძოლები უწოდებდნენ სამამულო ომს. ამიტომ ეს ხალხი ჩვენი საზოგადოების ნაწილი არის, ეს ხალხი ჩვენი ისტორიის ნაწილი არის და მათ რასაკვირველია ჭირდებათ დაფასება და დღეს ჩვენ ვერ ვასწავლით იმათ და ვერ ვთქვით, რომ იცით რომ ევროპა ამას აღნიშნავს 8 მაისს და ჩვენც იმიტომ რომ ევროპის ნაწილები ვართ 8 მაისს უნდა აღვნიშნოთ. არა, რა თქმა უნდა, შეიძლება ამაზე კამათი რომ ეს არ ყოფილა ქართული გამარჯვება და ეს არ იყო საქართველოს ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ძალიან კერძოდ რო ვილაპარაკოთ მერკანტილისტურად საქმე, მაგრამ ზოგადად ეს არის მათ შორის ქართული ღვაწლი საერთაშორისო ჰუმანიზმის წინაშე, რომ დამარცხდა ყველაზე ბოროტი რეჟიმი ალბათ რაც კი კაცობრიობის ისტორიაში არსებულა და ჩვენ დასაფასებლები ყავს აუცილებლად ეს ვეტერანები. ამის შემდეგ, ვთქვათ, როდესაც ეს თაობა გადაივლის, მაგრამ შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ, ეს უნდა იყოს 8 მაისს თუ 9 მაისს, მაგრამ დღევანდელ დღეს სანამ ერთი ვეტერანიც კი ყავს ცოცხალი, ეს ვერ იქნება სხვა დღე ვიდრე 9 მაისი. დიდი მადლობა ბექა. ნიკა. აი ხა მე მოусმინე, რასაც თორნიკე და ბექა იძახიან, ხა დიდწილად ვეთანხმები, რასაც ამბობენ, იმიტომ რომ პრინციპში ახლა ამდენი წელი, პრინციპში 75 წელია სულ გასული მეორე მსოფლიო ომიდან, რაც არც ისე დიდი პერიოდი არ არის ისტორიისათვის, მით უმეტეს ამხელა ისტორიული მოვლენასთან, როცა გვაქვს საქმე, რომლის მსგავსიც ჯერჯერობით ამ პერიოდში აღარ ყოფილა მეტი ისტორიაში და ბუნებრივია, ახლა ის ხალხი, ვინც თქვათ მოესწრო ამ ომს დღეს კიდევ ცოცხალია, მათთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას როგორც ისტორიულ მოვლენას და ბუნებრივია, მე მირჩევნია, რომ კლავიდებურად როგორც იყო ეს ტრადიცია, რომ 9 მაისს აღინიშნებოდა, ისევ გაგრძელდეს და ჩვეულებრივ ამ ადამიანებს მიეგოთ ამით პატივი, მაგრამ ამას გარდა ზოგადადაც, აი რომც თქვა 100 წელიც რო გავიდეს ამ მოვლენიდან თუ კიდევ უფრო მეტი,
ეს თქვა ნაციზმზე ამ რეჟიმზე გამარჯვების დღე ალბათ ყოველთვის რაღაც დონეზე მაინც უნდა დარჩეს ხალხის მეხსიერებაში და რაღაც დონეზე აღინიშნოს, იმიტომ რომ ეს ალბათ აი ამ ადამიანების ცნობიერებაში შეინახავს იმ წარმოდგენას, რომ აი ესეთი რეჟიმი არსებობდა, რომელიც განადგურდა და აღნიშნავს ამას მთელი მსოფლიო, იმიტომ რომ ასეთი რამ აღარ უნდა განმეორდეს. ამიტომაც ვფიქრობ, რომ ნორმალურია ამ დღის აღნიშვნა და ალბათ ასეც უნდა გაგრძელდეს ეს ტრადიცია. კი ბატონო. აი მეორე კითხვა, რომელიც ასე ვთქვათ, მიყვება ამ თემას, რომელსაც მინდა ვისაუბრო, ეხება იმას, რაც ნაწილობრივ თქვენ უკვე ახსენეთ. ეს არის, რომ რა იყო საქართველოსთვის, კერძოდ ამ ომში საბჭოთა კავშირის გამარჯვება, ხო? ერთი რამ რაც ჩვენ ვიცით და ამაზე მინდა რომ ასევე ვკითხოთ, თუ რამდენად შეესაბამება ესენი ისტორიულ, ასე ვთქვათ, ფაქტებს, რომ საქართველოს დაახლოებით 300,000 ადამიანი დაკარგა ამ ომში ფრონტის ხაზზე, ხომ და 700,000 ადამიანი წავიდა, რა თქმა უნდა, ესეთი მცირე რესპუბლიკისთვის, როგორც მაშინ საქართველოს იყო, ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი რაოდენობა იქნებოდა. საინტერესოა ისიც, რომ მართლაც ერთ სულ მოსახლეზე გათვლით ჩვენ გავიღეთ თუ არა ყველაზე დიდი მსხვერპლი ამ ომში და მეორე უფრო მთავარი კითხვა, რომელიც აი ამ კითხვაში თავად ფუნქციას ასრულებს ჩემი აზრით, იქნებოდა ის, რომ რა მოხდებოდა საქართველოსთვის, ქართველი ერისთვის, რომ გაემარჯვა ამ ომში ნაცისტურ გერმანიას. იმიტომ რომ მოგეხსენებათ გარკვეული დისკუსია ამ თემაზე, მითების შექმნა, რომ აი თითქოს იქ იყო ბაკურიძე, თითქოს აღიარებდნენ ქართველი ერის რაღაც განსაკუთრებულ არიულ თვისებებს, აი ამაზეც კი არის ხოლმე, ხო, საუბარი, იქ იყო ქართული ლეგიონი და ასე შემდეგ, მაგრამ მეორეს მხრივ არის რამდენადაც ჩემთვის ცნობილია შეხედულება, რომ საერთოდ სლავებზე უფრო დაბლა მდგომ ნაციად მიაჩნდა კავკასიაში არსებული, ასე ვთქვათ, ეს უამრავი ერი, ხომ, ერთმანეთში არეულ გერმანიას. აი ამასთან მიმართებაში უკეთესი იყო თუ არა უცილობლად ჩვენი, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის გამარჯვება საქართველოსთვის. აი ამ კუთხით რო შევხედოთ და ეხლა მინდა რომ ბექაც დავიწყო. ძალიან კარგი კითხვა არის, ბაკურ. ეხლა ისტორია ზოგადად იმას გულისხმობს, რაც იყო და არა რაც იქნებოდა, მაგრამ ბუნებრივია ხა ადამიანები ვართ და გვიფიქრია ყველაფერ ამაზე, ხო? პირველ რიგში აღნიშნავ რა იქნებოდა. დღეს სანდო აკადემიურ გამოკვლევებიდან გამომდინარე, ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ რაიხის, მესამე რაიხის ხელმძღვანელობას ჰქონდა კონკრეტული ხედვა საქართველოსთან და ქართველებთან მიმართებაში. ანუ სუფთა იმ არიული რასობისა და ამ რასისტული ხედვებიდან გამომდინარე. არ იყო ცხადი და მკაფიო ხედვა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ იყვნენ ადამიანები, რომლებიც ქართულ საკითხს ლობირებდნენ. ეს იყო პირველ რიგში შულენბურგი, რომელიც ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, წყალებში ბებიაქალი იყო საქართველოს პირველი რესპუბლიკის დამოუკიდებლობისა და დიდი ღვაწლი ჰქონდა პირველი რესპუბლიკის დამოუკიდებლობისადმი და ეს კაცი იყო ომის გამოცხადებისას მოსკოვში მესამე რაიხის ელჩი საბჭოთა კავშირთან. და ის დიდწილად იყო აზრის შემქმნელი, თუ რა უნდა მოხდარიყო მომავალში საბჭოთა კავშირში. ასევე იყო როზენბერგი, რომელმაც ნაცისტების ჯგუფში განავითარა მიმართულება, რომ ქართველები და ქართველები, ჩერქეზები, კავკასიელები, ჩეჩნები და სხვები იყვნენ მოწინავე რასის წარმომადგენლები. ანუ ეს ორი ადამიანი ქართულ საკითხს ლობირებდა. გარდა ამისა, იყვნენ ეროვნულ დემოკრატები, იგივე ახსენეთ თქვენ ბაკურიძე და ეს ბაკურიძე მარტო არ ყოფილა, სხვებიც იყვნენ, რომლებიც კოლაბორაციონისტებდნენ ნაცისტებთან და ამ მიმართულებით ჩანს, რომ გარკვეული უპირატესი მდგომარეობა ქართველებს ამ მიმართულებით ექნებოდა. თუმცა ხლა ამითი რომ ვთქვათ, რომ ეს გაამართლებდა ნაცისტების გამარჯვებას და ეს უნდა ყოფილიყო პლუსი, მარტო მხოლოდ იმიტომ ვერ ვიტყვით ამას, რომ
ჩვენ არაჩვეულებრივი ებრაული დიასპორა ყავდა ქვეყანაში, ეთნიკური უმცირესობა, რომელსაც თავისი ძალიან დიდი წვლილი აქვს საქართველოს ისტორიაში და უბრალოდ ვერც ერთ ფასად მათ განადგურებას საქართველოს და მე პირადად როგორც ისტორიკოსი ვერ მივიღებ და ვერ დაუშვებდი. და არა მარტო ისინი თქვა. რაც შეეხება 300,000 მსხვერპლს. აქ ახლა მე მაქვს სტატისტიკები ნანახი ეროვნული გმირების, თქვა სხვადასხვა რესპუბლიკიდან რამდენი ეროვნული გმირი იყო, რამდენი კაცი დაიღუპა მეტნაკლები ანგარიში, ხო? ვერ ვიტყვით, რომ რაც ჩვენ ვიყავით ყველაზე დიდი მსხვერპლი გავიღეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ არის სათანადოდ შესწავლილი და დათვლილი. ანუ ეს 300,000 რიცხვი კონკრეტულად საიდან მოდის, მე ანუ ასე ვთქვათ, უფრო ფოლკლორული გადმოცემას მივაწერდი ამას, ვიდრე რამე რეალურ ანგარიშსა და რეალურ კვლევას. სამწუხაროდ საქართველოში საბჭოთა კავშირის კვლევა არ არის სათანადო დონეზე დაყენებული. უფრო რაც არის გაკეთებული უფრო 20-იანი 30-იანი წლები და ესეც გასაგებია, იმიტომ რომ აი დღეს მაგალითად 1946 წლიდან არქივები არ არის სათანადოდ გახსნილი. ხო, ანუ მოქმედებს კანონი პირადი ინფორმაციის შესახებ, პერსონალური ინფორმაციის შესახებ, რომელიც ითვალისწინებს 75-დან დაძველების ვადას. ხო, დღევანდელ დღეს შეუძლია ვთქვათ, რომ უკვე პირველი მეორე მსოფლიო ომის მასალები არის ხელმისაწვდომი, მაგრამ უფრო აქეთ არ არის ხელმისაწვდომი. ამასთანავე ისტორიაში კადრები არის ნაკლები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პრობლემა ძალიან შორს წაგვიყვანს, მაგრამ ეს 300,000 შეიძლება იყო ასე, შეიძლება არც იყო ასე. საჭიროებს შემდგომ სამეცნიერო კვლევას და დასაბუთებას, მაგრამ დღევანდელი დღისთვის ამას ძალიან დაზუსტებით ვერ ვიტყვი. ბაკურ მიკროფონი არის, ჩასართავი მიკროფონი გამართული. ნიკას მინდა ვთხოვო კომენტარი ამ საკითხზე, ამ ჯერზე. საერთოდ ეს ვინაიდან სამხედრო ისტორიისთვის საინტერესო საკითხია ზოგადად ომში მონაწილეების რიცხოვნობა, განსაკუთრებით ანუ ჩვენ თვალსაზრისით ახლა ეს 300,000 და სულიძახე 700,000 და 300,000 ტრიალებს ძალიან ხშირად და მე თითქმის არ შემხვედრია სტატია ან წიგნი სადაც მოხსენიებული არ იყოს. თუმცა მართლა როგორც ბექამ აღნიშნა რეალურად რას ეყრდნობა ეს რიცხვები და საიდან არის მოსული, რა სტატისტიკიდან არის აღებული, მე თუნდაც მართლა ლოგიურად ზუსტად არ ვიცი და არ ამგონია რაიმე არც მინახავს რამე წყარო იყოს მითითებული ხოლმე ამაზე. აი დაახლოებით რაღაც ძალიან ზოგადი ინფორმაცია. ანუ წარმოვიდგინეთ ეს არის დაახლოებით ისეთივე დასახელებული რიცხვები, როგორც ნაპოლეონის ომებში დასახელდება ხოლმე გერმანია და რამდენი მონაწილე იყო, ან თქვათ უფრო ადრინდელ ომებშიც კი, იმიტომ რომ მით უმეტეს ხა ეს არის მე-20 საუკუნის ომი. მე-20 საუკუნის ომებში თუნდაც დაწყებული პირველი მსოფლიო ომიდან ეს ინფორმაცია არის ხოლმე ბევრად დეტალური ზოგადად. საარქივო მასალა რასაკვირველია იძლევა ისტორიის ბევრად უფრო დეტალურად შესწავლის საშუალებას და ალბათ ახლა რადგან გავიდა 75 წელი მეორე მსოფლიო ომიდან ეს ხელშეუწყობს იმას რომ არქივები რაღაც დონეზე მისცემს საშუალებას ამ პერიოდის მკვლევარებს რომ იმუშაონ ამ თემაზე და ალბათ გვესოდინება უახლოეს წლებში უფრო დაზუსტებით ეს რიცხვი. ყოველ შემთხვევაში მე იმედს ვიტოვებ რომ ასე იქნება, იმიტომ რომ ეს როგორც ჩვენთვის ამ სამხედრო ისტორიკოსთვისაც ძალიან საინტერესო თემაა და ვფიქრობ რომ აუცილებლად უნდა დაზუსტდეს. თორნიკე? მე ხარ ასე ვთქვი. არ ვიცი ამდენი იყო 300,000 თუ ნაკლები თუ მეტი, მაგრამ ერთი რაღაც ხო ჩვენ ვიცით ძალიან კარგად რომ ჩვენ ტერიტორიაზე რეალურად ჩვენ არ შევხვებიო ომი თითქმის, ხო? თითქმის არ შევხვებიო ომი. იყოათ სვანეთში გადმოსვლის, აფხაზეთში გადმოსვლის ცდილობები, მაგრამ ეს იყო და ეს მეტი არაფერია. ჩვენ წარმოვიდგინოთ რამხელა მსხვერპლი ქონდა უკრაინას და ბელორუსიას. ჯერ გერმანიამ გადაუარა, მერე გადაუარა საბჭოთა არმია. ასე რომ დარწმუნებული ვარ, რომ იმათ გაცილებით მეტი მსხვერპლი ქონდათ ერთ სულ მოსახლეზე, ვიდრე ჩვენ. სამოქალაქოებშიც ასევე განსაკუთრებით. რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა, იმ ტერიტორიაზე სადაც ომი იყო, იმ ტერიტორიებში, რუსულ ტერიტორიებზე თუნდაც, უფრო მეტი იყო მსხვერპლი ვიდრე ჩვენთან, ესე ვთქვათ, მაგრამ
უფრო საინტერესო არის ჩვენ რამდენად გვაწყობდა გამარჯვება საბჭოთა კავშირის. მოდი მე ცოტა უკან წავალ. აი პირველ მსოფლიო ომზე რო იყოს ლაპარაკი, იქ ვიტყოდი რომ არ ვიცი, იქნებ ჯობდა ჩვენთვის იქ გამარჯვება გერმანიის, არა მხოლოდ ჩვენთვის. გერმანიის რო გაიმარჯვა პირველ მსოფლიო ომში, შეიძლება კრეხელობას ვამბობ, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო მიეჩვია რომ აი გაიმარჯვა იქით ინგლისმა, საფრანგეთმა, ამერიკამ და კარგი იყო, ხო, მაგრამ გერმანია არ იყო მაშინ ოდიოზური რეჟიმი პირველ მსოფლიო ომში, განსხვავებით მესამე რაიხისგან მეორე მსოფლიო ომში ეს ერთი და მეორეც გერმანიის რო გაიმარჯვა ნაციზმი ალბათ არ აღმოცენდებოდა მე გერმანიაში, იმიტომ რომ აღმოცენდა ნაციზმი გამარცხებულ გერმანიაში, გაბოროტებულ გერმანიაში. ბოლშევიზმიც ალბათ მალე დამარცხდებოდა, იმიტომ გერმანელები ჩაკლავდნენ თვითონ ბოლშევიზმს, რომელიც თვითონ შექმნეს რუსეთში თავიანთი ხელით. და ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყანა ვიყავით იმ პერიოდში 18 წლიდან მოყოლებული. იქნებ შეგვინარჩუნებინა, ამის შანსი ნამდვილად არსებობდა, ხო? მაგრამ ხო ისევ და ისევ ეს ცოტა სპეკულაციაა, რა თქმა უნდა. მაგრამ ეხლა მეორე მსოფლიო ომში გერმანიას გაიმარჯვა, ამაზე იმედების დამყარება ცოტა გულუბრყელობაა, იმიტომ რომ ნათქვამია ქართული ანდაზაა, ხო, შეჩვეული ჭირი გერჩინოს შეუჩვეულ ხინსო და იქ საუბარი არის უკვე შეუჩვეულ ჭირზე, ხო? ჩვენ ვიყავით შეჩვეულ ჭირში და ალტერნატივა იყო შეუჩვეული ჭირი. ასე რომ ალბათ შეჩვეული ჭირი ჯობდა შეუჩვეულ ჭირს და ამითი მე მგონი ყველაფერია ნათქვამი. ეხლა იმის იმედზე რომ იქ როზენბერგი და რობაქიძე ჩვენ საკითხს დაალობირებენ ჰიტლერის დონეზე რომ ისიც ეს რასა არ არის დასამოვნებელი და გასაწყვეტი, თადამის იმედზე ვერ ვიქნებოდით. და ჩვენ ახლა რაღაც დონეზე შეიძლება ითქვას ცოტათი მაინც გაგვიმართლა იმ ამბავში რომ თავის დროზე ლენინს ჰქონდა ილუზია რომ თუ კი მიცემდა პატარა ერებს დამოუკიდებლობას ეს იქნებოდა მაგალითი სხვა პატარა ერებისთვის, სხვა პატარა ერებიც აიტასებდნენ კომუნიზმს და ამიტომაც იყო როცა შეიქმნა საბჭოთა კავშირის მოდელი, ავტონომიები მიეცა ბევრ ერს, მათ შორის ჩვენც. ხო და აი ეს ამის წყალობით ჩვენ ავტონომია შევინარჩუნეთ, მერე დამოუკიდებელებიც გავხდით. ანუ მოდი ესე ვთქვათ, რაც მათში შანსი მოგცა ისტორიამ, ეს შანსი ჩვენ რაღაც დონეზე მაინც გამოვიყენეთ, მერე მოგვიანებით 1991 წელს გერმანიის ხელში, უпростоრად მესამე რაიხის ხელში, თუ გერმანიას არაფერს არ ვერჩი, ეს შანსი რამდენად იქნებოდა, ეს ძალიან სათუოა. აი ეს არის და ეს. კარგით, დიდი მადლობა ამ პასუხებისთვის და მე მინდა რომ კიდევ ერთ ნიც შევეხო, რომელსაც ჩვენ ახლა ყველას ვინც ახავართ ჩვენი საკუთარი წარმოდგენები გვაქვს, მაგრამ ეს მითი საკმაოდ გავრცელებულია საქართველოში და მას ყავს როგორც მომხრეები, ასევე სასტიკი მოწინააღმდეგეები. ამიტომ საინტერესო იქნება აი კონკრეტულად ისტორიკოსების, კომპეტენტური ადამიანების პასუხი ასეთ შეკითხვაზე, როგორც არის რამდენად ოპტიმალური იყო საბჭოთა კავშირის მიერ წარმოებული ომი, რამდენად ეფექტიანი იყო სტალინი, როგორც სამხედრო სტრატეგოსი, როგორც ლიდერი. რამდენად გადამწყვეტი იყო ამ მიმართებით, თქვათ, საბჭოთა არმიის მიერ ჩატარებული ოპერაციები. შეიძლებოდა ამ ყველაფრის გაცილებით უკეთ გაკეთება, როგორც ზოგი ამტკიცებს. თუ ეს იყო პირიქით, აი სტალინის გენიის გამობრწყინება, როდესაც მან ასე დაამარცხა, ასე ვთქვათ, მსოფლიოში უძლეველი არმია, ხო? აღმოსავლეთ ევროპის ფრონტზე. ამ შემთხვევაში მე მინდა რომ ნიკათი დავიწყო ამ თემაზე დისკუსია. იცით, არ არის ხოთაშორის მარტივი საკითხი, იმიტომ რომ როდესაც ეს სამხედრო ისტორიულ თვალსაზრისით ვაფასებთ ასეთ ამხელა მასშტაბის ომებს, მით უმეტეს მე-20 საუკუნის ომებში, აი ჩემი აზრით გაცილებით უფრო რთულია ხოლმე აი ამის განსაზღვრა, ვიდრე უფრო წინა პერიოდის ომებს რო შევეხოთ, იგივე ნაპოლეონის და მასზე უფრო ადრეულს. იმიტომ რომ ანუ ძალიან განსხვავებულ რეალობაში ხდება ეს ყველაფერი, ეს პრინციპში მეორე მსოფლიო ომი არის პირველი თანამედროვე ომი, რომელიც ანუ პირველი მსოფლიო ომი კი არის გადამტეხი რაღაცა, რომ იცვლება ეს სიტუაცია, მაგრამ მაინც რეალურად მეორე მსოფლიო ომში რომ შემოვიდა ის ინოვაციები, თლიანად აქრობს იმ ყველა წინა სამყაროს სამხედრო მანქანებს, თქვა ჯარის სახეობებს და ასე შემდეგ, რაღაც აბსოლუტურად ახალი რეალობაში გადმოდივართ და იქ ეს სტრატეგია და ტაქტიკა და მიდგომაც რასაკვირველია თანდათან იცვლება. აბსოლუტურად სხვა ენაზე გადადის, რა ქვია, რელსებზე ყველაფერი. და ბუნებრივია, ეხლა თავდაპირველად თორსა ეს მეორე მსოფლიო ომი დაიწყო, თუნდაც საბჭოთა კავშირი როცა ჩაერთო უბრალოდ 51 წელს და ფაქტობრივად ჩვენ ვხედავთ, რომ
ძალიან დიდი მარცხი განიცადეს დასაწყისში, კატასტროფულად დაიწყო ფაქტობრივად ომი. იქ იყო რაღაც გარდამტეხი მომენტები გერმანიისათვის, აი თქვა ბევრი აკრიტიკებს ჰიტლერს, რომ მან თქვა ეს არმია რო გაყო ნაწილებად და არ მიაწვა თვალადერთი მიმართულებით და რატომ არ გააკეთა ეს და ასე შემდეგ. ანუ მთელი რიგი განხილვებია ხოლმე ამ საკითხის. ამ ზოგი ფიქრობს, რომ საბჭოთა კავშირის გამარჯვება უზრუნველყო იმან, რომ ჰიტლერმა გადადგა არასწორი ნაბიჯები, ომი წაიყვანა არასწორი მიმართულებით და მეორე ნაწილი ფიქრობს, რომ უბრალოდ საბჭოთა კავშირმა მოახერხა გადაწყობა და შეიტანა გარდატეხა ამის შემდეგ, რასაც ხელი შეუწყო რიგმა ფაქტორებმა. ნუ ასეა თუ ისეა, ეს საკითხი არის ჩემი აზრით ძალიან რთული და პირადად ჩემ რაც შეეხება ამასთან დაკავშირებით, მე ვფიქრობ, რომ საბჭოთა კავშირმა ფაქტობრივად რუსული სტრატეგია რაც იყო ხოლმე, ანუ დაწყებული ნაპოლეონის ომებიდან, ფაქტობრივად მე ვხედავ დაახლოებით აი მსგავს ჭრილში მეორე მსოფლიო ომსაც და პირველ მსოფლიო ომში სანამ რუსეთს შეეძლო ანუ სრულფასოვნად მონაწილეობის მიღება ამ ომში და ბრძოლა, ხედავთ, რომ საკმაოდ დიდ პრობლემებს უქმნის გერმანიას აღმოსავლეთის ფრონტზე და წარმატებაც აქვს გარკვეული და მეორე მსოფლიო ომის ფიქრობ, რომ საბჭოთა კავშირმა მოახერხა და ეს არ არის დამოკიდებული მარტო იმაზე, რომ კარგი მეთაურობა ყავდა ან რაღაც განსაკუთრებულ სტრატეგია შეიმუშავეს, ეს განაპირობა ჩემი აზრით საერთოდ იმ დროინდელმა სიტუაციამ ამ ომში. თუნდაც იქ მოკავშირეთა ჩართვამ, გერმანიის სხვადასხვა პრობლემებმა და გართულებებმა და საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რომ მაინც აი საბჭოთა კავშირის სტრატეგია იყო საკმაოდ სწორი და მართებული ამ ომში გამარჯვების მისაღწევად. ანუ იქ შეიძლება თქვა და რასაკვირველია ამ ომში გამარჯვებამ სტალინი აქცია გენიოსად, ბუნებრივია, გენერალ სიმუსად და აბსოლუტურად ყველა დაღმატებულ გენიად, როგორც საერთოდ მიიჩნევენ ხოლმე იცარილის აპოლოგეტები საბჭოთა კავშირისა, მაგრამ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ მთელი რიგი ის ფაქტორები ამ ომში, რამაც ხელი შეუწყო საბჭოთა კავშირს, რომ წარმატებას მიაღწია. ამიტომაც ესე შეიძლება ჩამოვყალიბდეთ, რომ საბჭოთა კავშირმა მართალია თქვა გაიმარჯვა ამ ომში, დიდი როლი შეასრულა ამ ომში გამარჯვებაში, მაგრამ მთელი რიგი ფაქტორების გათვალისწინებით შეგვიძლია ძალიან ბევრი სამხედრო თუ პოლიტიკური შეცდომაც დავინახოთ ამის ფონზე. იგივე არის აბსოლუტურად ყველა ომში და ბუნებრივია არც მეორე მსოფლიო ომი არ არის გამონაკლისი. კი ბატონო, ჩვენ შევეხებით კიდევ ამ საკითხებს, ახლა მინდა რომ თორნიკეს ხო ამ შეკითხვაზე თავისი აზრი გამოთქვას ამ საკითხზე. ბაკურ, რაშია საქმე იცი, ახლა გასაგებია რომ ეფექტიანობაში შენ გულისხმობ რომ რამდენად ნაკლები მსხვერპლით მოიგო სტალინმა ეს ომი არა? ახლა საქმე რაში არის? სტალინის მიდგომა სხვადასხვანაირი იყო. მას ადამიანები როგორც ცნობილია არ ენანებოდა მაინდა-მაინც. როგორც ჩემს საყოველთაო ფილმშია კასაბლანკაში ნათქვამი human life is cheap. It was cheap in Soviet Union. აი ამაშია საქმე. მან ძალიან ბევრი ადამიანი შესწირა ამ ომს, არ ენანებოდა აბსოლუტურად, არ ითვლილა თითქმის, შეიძლება ითქვას და მე გირჩევთ ნახოთ თუ არ გინახავთ რუსი მწერალი იყო ასტაფიევი ჩვენთან თავის დროზე 80-იან წლებში ლანძღეს, იმიტომ რომ ქართველებს კრიტიკული გოთხრობა დაწერა და ასტაფიევი მეორე მსოფლიო ომში ომობდა და მე ყოველთვის საშილად ლანძღავდა ხოლმე ომებზე გადაღებულ საბჭოთა ფილმებს, იმიტომ რომ ამბობდა რომ ამ ფილმებს რო ნახავ შეიძლება ფიქრო ომი რაღაცა კარგია, ჰეროიკულია და ამბობდა რომ იმდენად საშინელ პირობებში უხდებოდა საბჭოთა ჯარისკაცებს ომი, რომ სამ ფრონტამდე მიაღწევდნენ, სანამ იარაღს აიღებდნენ ხელში, იქამდე ათასობით იხოცებოდნენ შიმშილით. ანუ იმდენად საშინელ პირობებში ომობდა საბჭოთა ჯარი. ეს კოშმარი, რომელიც მან აღწერა თავის ბევრ ინტერვიუში და გამოსვლაში და დოკუმენტურ ფილმებში, აი იმდენად წარმოუდგენელია დღეს ჩვენთვის, რომ უფრო მეტად წარმოუდგენელი იყო ბუნებრივი ევროპისთვის, რომ აი იქიდან მხრიდან ესეთი ხალხი ომობდა, ესეთ ძიმე მდგომარეობაში ჩააგდეს ეს ხალხი. იმდენი ხალხი შეახოცა სტალინმა გერმანიას, რომ საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ მოიგო ამითი. ძალიან ბევრი ადამიანი შეახოცა, მაგრამ ეს მას ნამდვილად ალბათ არ აინტერესებდა. მაგრამ მოდი, მაინც ახლა მივუდგეთ ჩვენი მეთოდებით, ხო? შეიძლება თუ არა ნაკლები მსხვერპლით ომი, შეიძლება პირველი ის რო იყო, რომ მან ძალიან ბევრი გენერალი და ძალიან ბევრი მარშალი დახვრიტა 30-იან წლებში, როგორც ცნობილია და თავისთავად ცხადია, რომ ამან დიდი ზიანი მიაყენა არმიას. თუმცა მე ბუნებრივია ეს რაღაც დონეზე ამის კომპენსირება მოხდა, იმიტომ რომ უზამაზარი ქვეყანა იყო და ნელ-ნელა წამოიწინეს წინ სხვა ნიჭიერი ოფიცრები, მაგრამ ამას დრო ჭირდებოდა. ფაქტია რომ 41 წელს ალბათ ჯარი იყო უკვე საკმაოდ დასუსტებული. ამის გამო თუნდაც რომ ელიტის დიდი ნაწილი სტალინმა ელემენტარულად გაწყვიტა რეპრესიებს შეაყოლა. მეორე
ბოლო დღეებში ომის დაწყებამდე მხოლოდ დაახლოებით მე მგონი 48 საათით ადრე შემიცნო პროფესიონალურმა ისტორიკოსებმა სტალინმა გასცა ბრძანება რომ გამოეცხადათ რაღაცა მზადყოფნა ჯარში და ეს აშკარად არ იყო ჯარს. როგორც ცნობილია, ბოლო მომენტამდე ამიტომაც ილუზია ჰქონდა რომ ჰიტლერი მას თავს არ დაესხმებოდა, იმიტომ რომ ფიქრობდა რომ ჰიტლერი გიჟი ხომ არ არის, მე დამიმწყოს ომი, როცა ჯერ კიდევ ინგლისთან ომი არ მოუგია. ანუ დააგვიანა მან ბრძანების გაცემა, რომ ჯარი მოეყვანათ საბრძოლო მზადყოფნაში. თუნდაც ეს ორი მომენტი მე მგონი საკმარისია, აი ეს გვიან გადასვლა ჯარის მზადყოფნაზე და მეორე ჯარის ელიტაში რეპრესიების გატარება საკმარისია ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა სტალინის სტანდარტებითაც კი მას შეეძლო უფრო ეფექტიანად ეომა და ნაკლები ადამიანი შეეხოცა მეორე მსოფლიო ომში ამ გამარჯვებისთვის. ხო, აი სანამ ბექასთან გადავალ იგივე შეკითხვით, მახსენდება აი თორნიკე რაც ახსენა ამასთან დაკავშირებით ერთი ესეთი ანეკდოტი, რომ სტალინს მიაწერენ გამოთქმას, რომ ჩვენი ჯარისკაცები იმდენად მამაცები არიანო, რომ ხანდახან ფრონტის ხაზიდან უკანაც კი გამორბიან ამისათ არ ეშინიათ. აი ამ გადასვლით მინდა რომ ბექასთან გადავიდე და თხოვა ასე ვთქვათ აი სტალინის და საერთოდ ამ საბჭოთა კავშირის სამხედრო სტრატეგიის შეფასება. პირველ რიგში დავიწყებ იმით რაც თორნიკემ თქვა რომ მომზადება ომისთვის ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებდა. ანუ ის სამხედრო ელიტა რაც ყავდა საბჭოთა კავშირს სტალინმა ფაქტობრივად გაანადგურა დიდწილად და ინტელექტუალური თავი მოჭრა საბჭოთა არმიას რაც რამაც თავი იჩინა ფინეთთან ზამთრის ომში. მაგალითად სტალინის ხა მუსიკა ძალიან უყვარდა და არ ხოცავდა მუსიკოსებს, ხო? ნაკლებად. მაგრამ ჯარში არ გაატარა ეს პოლიტიკა. რამაც თავი იჩინა ბუნებრივია და შემდეგ უკვე ეს ომი იმდენი ხანი გაგრძელდა რომ აი ამ პირობებში გაიზარდა თქვა უფროს ოფიცერთა ახალი თაობა. აქ ახლა ორი სხვადასხვა რაღაცა არის, ახლა ცოტა ეს კრიტიკაც ზედმეტია ხოლმე, იგივე სტივენ კოტკინი, ვინც არის ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტი აი ამ პერიპეტიებისა, ამბობს რომ გარდაცვლილ სტალინს ყველამ იოლად ჩაარტყა წიხლი, ჟუკოვი იქნებოდა სხვები, იოლი იყო მასზე მაგ დროს ლაპარაკი. და მას მაგალითად აკრიტიკებენ იმაში, რომ ომის საწყის ფაზაში საბჭოთა კავშირმა არ გაუკეთა მობილიზაცია ძალებს, რომ აი ბელარუსიაში და უკრაინაში სრული ძალებით შეხვედროდნენ იმას ფაშისტურ, უბრალოდ ნაცისტურ გერმანიას. რასაც კოკინი მიჩნევს შეცდომა და მე მას ვეთანხმები ამაში, რადგანაც ბლიცკრიგი არ გულისხმობდა, არ იყო გათვლილი ტერიტორიების დაპყრობაზე. ანუ ბლიცკრიგს ვერ გააკეთებ რუსეთის ტერიტორიაზე იმდენად დიდი არის, ხო? ბლიცკრიგი გათვლილი იყო საზღვარზევე რუსეთის საომარი ძალების ძირითადი ნაწილის განადგურებასთან, ხო? ნაპოლეონის სტრატეგიას გავს. ხო, ამ დროს გერმანია მოდის სრული ძალებით და სტალინს რომ დაეხვედრებინა ასევე სრული ძალები, საზღვარზევე მოხდებოდა კოლაფსი. მან მისცა საშუალება სიღრმეში შემოსვლის და ეს სიღრმეში შემოსვლა როგორც ნაპოლეონის, როგორც ნიკა ამბობს, ასევე ჰიტლერისთვისაც დასრულდა კატასტროფულად. ახლა მეორე მხრივ, ხო, სტალინს სხვათა შორის ჰქონდა რუსეთის სამოქალაქო ომის დროს სამხედრო საკითხებში გამოცდილება და გავიხსენებ 53 წელს თეირანში, თუ სწორად მახსოვს, მეგონი სწორად მახსოვს, 53 წელს თეირანში, როცა სამხედრო საკითხებს განიხილავდნენ მოკავშირეები და ვთქვათ ამერიკული და ბრიტანული მხარე გენშტაბის უფროსებით იყვნენ წარმოდგენილები, სტალინი მარტო იშდა მოლაპარაკებასთან და ასე ვთქვათ თავი მოიკატუნა, რომ უიო ჩვენო წამოყვანა დამავიწყდაო ამათიო და თვითონ უძღვებოდა ამ სამხედრო დეტალებზე, საოპერაციო დეტალებზე დაგეგმვაში თვითონ იღებდა მონაწილეობას და 43 წლისთვის მას უკვე ეს კომპეტენცია შეძენილი ჰქონდა learning by doing რომ იტყვია, ხო? ანუ კეთებით სწავლა.
თუმცა ეს კეთების სწავლა ძვირი დაჭდა და ზოგი ადამიანის სიცოცხლე დაჭდა. ამასთანავე ხა ჰიტლერის გადაწყვეტილება მართლა ფანატიკური იყო და ლოგიკურიც მეჩვენება სტალინის მოსაზრება, რომ წარმოუდგენელი იყო როგორ უნდა დაერტყა ამ დროს ფაშისტურ რეჟიმს, უბრალოდ ნაცისტურ რეჟიმს საბჭოთა კავშირისთვის, იმიტომ რომ თუ შევადარებთ ეკონომიკების მასშტაბს, ანუ აქ მარტო საბჭოთა კავშირის ეკონომიკაზე ხო არ არის, არა, საუბარი არის ბრიტანეთის, საფრანგეთის ეკონომიკაზე და მეორე მხრივ იტალია და გერმანიის ეკონომიკა, ადამიანური რესურსები, ანუ არ არის ეს თანაზომადი რა, წარმოუდგენელი იყო ამ ომის მოგება, ამას ომს იგებს ეკონომიკა და ადამიანური რესურსები და საზოგადოება, ხო? ხო და ამ მიმართულებით ამ მხრივ წარმოუდგენელი იყო სრული აბსურდად თვლი ჰიტლერის მხრიდან საქციელს, რომ მან დაიწყო პირველი მსოფლიო ომი მას შემდეგ, რაც იაპონიამ სამშვიდობო ხელშეკრულება გააფორმა საბჭოთა კავშირთან. რეალურად 41 წელს გერმანიას და იაპონიას რო ერთობლივად შეეტიათ საბჭოთა კავშირისთვის, მართლა რამდენიმე კვირაში დამთავრდებოდა ეს იმპერია. რეალურად დაარღვევდა რამე რო იყოს ამ შეთანხმებას. ხო, მაგრამ იაპონიასთან ვერ მოილაპარაკეს, მაგრამ 39 წლამდე რეალურად გერმანიას კაი შანსი ჰქონდა იაპონიასთან ერთად დაეწყო ეს ომი. ან შემდეგ იაპონია რაღაცნაირად შემოეყვანა ომში და იაპონია რეალურად გამოდგა ზარალი გერმანიისთვის, იმიტომ რომ იაპონიამ ომში ჩართო ამერიკა. ხო, ანუ იმდენი წვლილი არ შეიტანა, რამდენი ზარალი შემოიტანა ამ ომში. და ბუნებრივია ამ თვალსაზრისით სტალინის შანსები უკვე 41 წლის 22 ივნისიდან მოყოლებული იყო გაცილებით უფრო დიდი, ვიდრე ჰიტლერის შანსები. შეიძლება 22 ივნისს ეს ასე ხილვადი არ იყო, მაგრამ ციფრებზე რომ მაშინვე ციფრებისთვის ჩაეხედა მაშინვე ვინმეს, მაშინვე იყო ეს ხილვადი და ცხადი. შესაბამისად აქ რაღაც ანუ ჩვენ არაკომპეტენტურობას და რაღაცა რო აი კატასტროფა ჩაიდინა სტალინმა ვერც ამას ვიტყვით, თუმცა მეორე მხრივ ქონდა მას ბუნებრივია შეცდომები, მაგრამ ერთი რამ არის ცხადი რა, რომ ამ ომს საბჭოთა ელიტიდან მაშინ სტალინის გარდა ვერავინ ვერ უხელმძღვანელებდა, ხო, ჩვენ ვიცით ძალიან ცნობილი ეპიზოდი არის, როცა ომის დაწყებიდან 3 დღე სტალინი ფაქტობრივად შეკეტილი იყო თავისთან დაჩაზე და მას თავისივე, ასე რომ ვთქვათ, თავისივე საზომით დასახრეტი დანაშაული ჰქონდა ჩადენილი. ანუ რას გულისხმობ ამაში, რომ როცა მას მიეწოდებოდა სადაზვერო ინფორმაცია წინასწარ, რომ გერმანელები იწყებენ მობილიზაციას საზღვრებთან და დაიწყება ახლა ომი, მან ბრძანა იმ ხალხის დაპატიმრება, ვინც ასეთ ცნობებს არ ვცელებდა, იმ ჯაშუშებისა და იმ ზვერავებისა, ვინც ასეთ ცნობებს არ ვცელებდა. და ეს გამართლდა და როცა პოლიტბიურო მიადგა მას დაჩაზე, არსებობს ცნობები, ყოველ შემთხვევაში, ნუ მიქოიანი იგონებდა ამას და თლათ რეალობისგან მოწყვეტილი არ მგონია, რომ ის ფიქრობდა, რომ პოლიტბიურო მას მიადგა დასაპატიმრებლად. რადგანაც მან არასწორი გადაწყვეტილებები მიიღო ომის წინ, მაგრამ პოლიტბიურომ კარგად იცოდა, რომ საბჭოთა კავშირს ომში ვერავინ ვერ უხელმძღვანელებდა, არავის არ ჰქონდა ის ავტორიტეტი, რომ ომში ეხელმძღვანელა ქვეყნისთვის. შესაბამისად, ეს კაცი იყო უალტერნატივო და თვითონვე შექმნა ეს უალტერნატივობა, მოდი გულწრფელად ვთქვათ, და საბოლოო ჯამში არის გამარჯვებული, ხო? დიდი მსხვერპლის პასად რასაკურველია და მას ჰქონდა მთელი ის უპირატესობები რესურსებში, რაც არის. მაგრამ მას საბოლოო ჯამში გაიმარჯვა. ბუნებრივია, ეხა საბჭოთა კავშირში 1945 წლის მდგომარეობით ერთ სულ მოსახლეზე მოდიოდა 1.6 ნასტი. ანუ 2 ნასტი ხო ჭირდება ადამიანს, არა, ერთ ადამიანს. დასაგები. გაუჭედა ბექას. ხო. მეგონი ბექა ჩაერთვება ყოველ შემთხვევაში საინტერესო კომენტარები იყო.
მე მოიჭა გავაგრძელებ ამ თემაზე, ნიკადა დაგიბრუნდები ახლა, იმიტომ რომ რა მინდა ახლა დავსვა შეკითხვა. შეკითხვა არის ესეთი. რამ გამოიწვია თქვენი აზრით აი ამ ღერძის სახელმწიფოების დამარცხება? აი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტი, ან ქვეყანა, ან მოვლენა, ან ოპერაცია, ან თუნდაც ის რაც ბექამ აღნიშნა, რომ თავიდანვე განწირული იყო ეს ალიანსი დამარცხებისთვის. ესეც შეგვიძლია ვთქვათ, ხო? ან თქვათ, რომ იყო რაღაცა მოვლენა, ან რამდენიმე მოვლენა, ან რამდენიმე გარემოება, რამაც ეს ომი გადაწყვიტა. თუ შეგვიძლია ისიც ვთქვათ, რომ აი თავიდანვე გადაწყვეტილი იყო ამ ომის ბედი, როგორც კი რაღაცა მოვლენა ხდება. მოდი თორნიკეთი დავიწყოთ ამჯერად. თავიდანვე გადაწყვეტილი იყო. შეიძლება იმის გამო, რომ რატოღაც გერმანია არ მოემზადა მანდამენტს კარგად ზამთრის ომისთვის, როგორც კი აცივდა, მათ ძალიან გაუჭირდათ, როგორც კი წამოვიდა წვიმა და ატალახთა გზები, მათ ძალიან გაუჭირდათ. ანუ ნაპოლეონის შეცდომა არ გაითვალისწინეს, ჩათვალეს, რომ ზამთრამდე დაამთავრებდნენ ყველაფერს. ეს ერთი, მეორე, ახლა ეს ჩემი თეორია არის, ცნობილი ინგლისელი ისტორიკოსის თეორია, რომ ჯობდა გაცილებით უკეთესი იყო ჰიტლერისთვის, რომ გადაეტანა მთელი ყურადღება ჩრდილო აფრიკაზე, გაელო ჩრდილო აფრიკა, გადაეკეტა სუეცი ინგლისისთვის, მერე გაცილებით იულად გაევლო თურქეთის ტერიტორია და მისულიყო ბაქომდე და ბაქოს ნავთობი ჩაიგდო ხელში და მერე გაცილებით იოლი იქნება დამარცხება რუსეთის, იმიტომ რომ რუსეთი მაშინ მარაგდებოდა ნავთობით საიდან? ბაქო და ჩრდილო კავკასია. ციმბირში ნავთობი გაცილებით გვიან აღმოაჩინეს 60-იან წლებში. მაგრამ, ეხლა ეს ძალიან გრძელი გზა იყო და როგორც ჩანს ჰიტლერს ეჩქარებოდა და ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც ჰიტლერმა იჩქარა და დაარტყა რუსეთს იყო ის, რომ მას ძალიან ეშინოდა ამერიკის და ეშინოდა ერთდროულად ამერიკის და რუსეთის წინააღმდეგ ომის და ეს იმედი ჰქონდა, რომ რუსეთს დაამარცხდა მანამდე მოასწრებდა მას, სანამ ამერიკა ჩაერთვებოდა ომში და როგორცაც ეჩქარებოდა და ამიტომაც მოინდომა მისვლა მოსკოვამდე. მოსკოვამდე მივიდა და ჩვენთვის ახლა ერთ-ერთი ძალიან საინტერესო საკითხი არის შემდეგი, რო აიღო მოსკოვი მერე რა? აი ნაპოლეონმა აიღო მოსკოვი. მერე რა? და მოიგო ომი? როგორც ცნობილია, მოასწრეს რუსებმა იმ პერიოდისთვის უკვე დეკემბერში მოასწრეს და დიდი ნაწილი ამ სამხედრო ინდუსტრიის გადაიტანეს ურალსიქით. რომ ძალიან რთული სათქმელია მოსკოვიც რო აიღო დაამთავრებდა ომს ამითი ჰიტლერი ძალიან რთული სათქმელია. თუმცა მეორე მხრივ მინდა გავიხსენო იმდენად შეშინდა სტალინი, რომ მან ცადა სეპარატული ლაშქრია პრინციპში ერთი ერთს გერმანიასთან მიდაუშლინა მოლაპარაკებას, მან ცადა გერმანიასთან მოლაპარაკების წარმართვა ბულგარელების მეშვეობით, ბულგარეთი სანამ ცოტა ხანი ნეიტრალური იყო თავიდან, მოსკოვში მიდიოდა მოლაპარაკებით ბულგარელებთან, რომ იქნებ გერმანელებთან მათ ეშვამდგომლად, რუსეთი თავაზობდა მათ ტერიტორიებს და ახლობით ისე თითქმის ისე დონეზე როგორც იყო ეს ბრესტის ზავის დროს, რომ აი წაიღე ბალტიისპირეთი, წაიღე უკრაინის ნაწილი, წაიღე ბელორუსიის ნაწილი, ოღონდ თავი დაგვანებე. მაგრამ ეს მოლაპარაკები ჩავარდა, იმიტომ რომ ბულგარელებმა გერმანელებს არაფერი არ გააგებინეს. ანუ სტალინს ეშინოდა ძალიან სერიოზულად, რომ ომს ააგებდა. ასე მარტივად არაა საქმე, რომ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში რომ დარწმუნებული იყო მოგებაში, ძალიან შეშინებული იყო, შოკში იყო თავიდან, მაგრამ აი მთელი რიგი ფაქტორების გამო, იმის გამოც რომ ეხლა იტალია თითქმის არაფერში არ გამოდგა გერმანიას როგორც მოკავშირე, იაპონია როგორც ცნობილია წავიდა სუსხო მიმართულებით, რუსეთს არ შეუტია, სუსხოგან წავიდა და მერე საბოლოო ჯამში ამერიკა ჩართო უკვე ომში და ამერიკამ ძალიან დიდი როლი ითამაშა მეორე მსოფლიო ომში გერმანიის დამარცხების მხრივაც, არა მხოლოდ იაპონიის დამარცხების მხრივ, იმიტომ რომ მოამარაგა რუსეთი, ეს ეხებოდა მომარაგება გულისხმობდა არა მხოლოდ სამხედრო მრეწველობას, იქა ვიცი, ტანკებს და იარაღს, არამედ გულისხმობდა მაგალითად საჭმელ-სასმელს, კონსერვებს, მათ შორის ვილისის მანქანები შეიძლება დღემდე შეხვდეთ, შეიძლება საქართველოში ალაგ-ალაგ შემორჩენილია, დღემდე დადის მე მგონი, დღემდე არსებობს ეს მანქანები და ნიშანია იმისი, რომ ამერიკის დახმარება იყო განუზომელი ეკონომიკური და სამხედრო. აი ამაშია საქმე. წესით რო შეხედოთ რესურსები იყო ბუნებრივია, რა თქმა უნდა, მოკავშირეების მხარეს, თუმცა აი რაღაც აი ეს რომ ჰიტლერს რომ აერჩიეს შოურეული გზა აფრიკიდან წასვლა და მერე ბაქოს ნავთობის ხელში ჩაგდება, რთული საქმეა, როგორ მოხდებოდა ეს ყველაფერი როგორ წავიდოდა. მოდი ახლა ნიკასთან გადავალ შეკითხვით და თან დავამატებ, რომ აი გულისხმობ ასევე იმას, რომ აი ვინ მოიგო ეს ომი? აი პუტინი ამბობს, რომ მოიგო საბჭოთა კავშირი. და ეს იყო მთავარი, აი 70% ეს არის საბჭოთა კავშირის დამსახურება, რომ მეორე მსოფლიო ომი, რომელსაც ისინი აიგივებენ სხვათა შორის გასაგები მიზეზების გამო სამამულო ომთან და
ამაზეც ალბათ ჯობია რომ თქვათ, ხომ, იმ სამართლმსაჯულო გარიგების შესახებ, რომელიც 1939 წელს მათ გააფორმეს, ხო, ნაცისტურ გერმანიას და მაგრამ აი დავსვათ ესე შეკითხვა, რომ ვინ მოიგო ეს ომი? საბჭოთა კავშირმა, ყველა მერთან, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა თუ წააგო ნაცისტურმა გერმანიამ? ჯერ მოდი რამდენიმე საკითხის აღნიშნა მინდოდა ამ ომთან დაკავშირებით. პირველი აი მას როცა საუბრობდით არმიაში მეთაურების ნაკლებობაზე საბჭოთა არმიაში, რომელიც დროთა განმავლობაში შეივსო ომის პროცესში. ეს პრინციპში მეორე მსოფლიო ომში, ჩემი აზრით, არა მხოლოდ საბჭოთა კავშირის პრობლემა იყო, არამედ ზოგადი პრობლემაც იყო და რატომ? მართალია გარკვეულწილად ეს სამხედრო გამოცდილება ჰქონდათ იმ მეთაურებს, რომლებიც ამ ომამდე მეთაურობდნენ, თქვათ, არმიებს და თქვათ პირველ მსოფლიო ომში ჰქონდათ ეს გამოცდილება მიღებული, მაგრამ მეორე მსოფლიო ომმა იმდენად განსხვავებული რეალობა შესთავაზა ახალი სამხედრო თვალსაზრისით, რომ უმეტესობა მაინც აი გადაწყობა მოუხდა რაღაც დონეზე, რომ რაღაც ახალ სისტემას მორგებოდა და აი ფიქრობ, რომ იგივე პრობლემა ჰქონდა იგივე სხვა ქვეყნებსაც, არა მარტო საბჭოთა კავშირს, თუმცა საბჭოთა კავშირში რადგან აღარ არსებობდა თითქმის ეს სამხედრო ელიტა, რა თქმა უნდა უფრო ძნელი იყო მთლიანად აგება ახალი საოფიცრო კორპუსისა. თუმცა ომში იბადებიან ხოლმე ასეთი მეთაურები, თუნდაც გავიხსენოთ იგივე საფრანგეთის რევოლუციის ომები, როცა ფაქტობრივად არც ერთი ოფიცერი აღარ დარჩა საფრანგეთის რევოლუციურ, ანუ რესპუბლიკას, რადგან როიალისტები იყვნენ, ისინი ძირითადად წავიდნენ, აი ახალი სამხედრო ელიტა დაიბადა რამდენიმე წელიწადში და ამ სამხედრო ელიტამ ომები მოიგო შემდეგ და საფრანგეთის რესპუბლიკის ყველა მოწინააღმდეგე მოიგერია. ანუ დაახლოებით იგივე სიტუაცია ხდება აქაც, რომ აი ახალი სამხედრო ელიტის ჩამოყალიბება ხდება სწორედ საბჭოთა კავშირში ამ ომის პირობებში. ომში დაიბადნენ ესენი, ისევე როგორც ნაპოლეონის მარშლები თავის დროზე. ეხლა რაც შეეხება აი იმას, თუნდაც რომ ზამთარში, როდესაც ნაპოლეონის გეგმასავით იყო თითქოს გერმანიის გეგმა, რომ შეიჭრნენ ისინი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, ფიქრობდნენ, რომ ომს დაასრულებდნენ მალე. ანუ სწრაფად მოხდებოდა მათი გამარჯვება, არ გაიწელებოდა ეს ომი და არ გაგრძელდებოდა ამ ხელა ტერიტორიაზე, როგორც თავის დროზე ნაპოლეონს მიაჩნდა. იმიტომ რომ ნაპოლეონის თავიდან თვლიდა, რომ უნდა შეჭრილიყო რუსეთში, იქვე გენერალურ ბრძოლაში დაემარცხებინა რუსები და შემდეგ უკვე ძალიან ადვილად წავიდოდა ეს პროცესი, მაგრამ აბსოლუტურად სხვა რეალობაში მოხდა და ასეთივე რეალობა გამოსცადა შემდეგ გერმანიამაც სწორედ ამ ომში, მაგრამ აი რაც შეეხება ზამთარში გერმანელების აღჭურვის საკითხს, მე რაც ვნახე ბოლო პერიოდის სტატიები, კვლევები ამ თემაზე, აი თქვა რომელი მხარე უკეთესად იყო აღჭურვილი და მომზადებული ზამთრისათვის, აშკარად არის გერმანელები ბევრად უკეთესად იყვნენ სხვათა შორის ზამთრისთვის მომზადებულები ვიდრე საბჭოთა კავშირი. ანუ რამ ძალიან ხშირად მხდება უკვე ასეთი ვერსია და არც არის პრინციპში გასაკვირი, თუნდაც აი ნაპოლეონის ომებშიც რუსები არანაკლებ დაზარალდნენ იმ ყინვებისგან, რაც მაშინ ნაპოლეონის არმია ძალიან დააზარალა. ანუ რუსები ძალიან დიდ ზარალს განიცდიდნენ რეალურად და იგივენაირად იყვნენ ფაქტობრივად ისინიც მომზადებულები ამისათვის. ამიტომაც აი მარტო ზამთარს ფაქტობრივად მე მაინც ვერ მივაწევდი რუსების წარმატებას, თუმცა თავის დროზე ძალიან პოპულარული იყო ვერსია, რომ გენერალმა ვინტერმა დაამარცხა ესენი, რა ქვია, გერმანელები, ისევე როგორც თავის დროზე ნაპოლეონი. და რაც შეეხება აი მოკავშირეებს, ანუ ამას ღერძის ქვეყნების მარცხს ამ შემთხვევაში, ეს ჩემი აზრით არის გამოწვეული არა მხოლოდ თქვათ რაღაცა სამხედრო თვალსაზრისით, რომ გადავდოთ გვერდზე, იგივე გეოპოლიტიკური სიტუაცია, რესურსები, აი ყველაფერი იყო მოკავშირეების უპირატესობა ამ თვალსაზრისით და ამის გამოყენება სჭირდებოდა ბუნებრივია და უნდა მიეყვანათ ეს გამარჯვებამდე და ეს მოახერხეს კიდევაც ფაქტობრივად მათმა პოლიტიკურმა და სამხედრო ლიდერებმა და ასე რომ მე ვფიქრობ, რომ საბჭოთა კავშირის მართალია ძალიან დიდი როლი აქვს ამ ომში გამარჯვებაში, ალბათ ყველაზე დიდი მაინც რეალურად იმ სახელმწიფოებს შორის, მაგრამ მაინც დანარჩენი მსოფლიოსა და საბჭოთა კავშირის როლი შეიძლება 50-50-ზე გაიყოს. ჩემი აზრით. აი ეგ არის ზუსტად ისეთი პასუხი, როგორც მე მინდოდა. 50-50-ზე რაოდენობრივი შედარებები. ანუ 50 რუსების მაინც საბჭოთა კავშირის იშვიათია, მაგრამ ეს თვალსაჩინოდ აჩვენებს, ხო, ანუ ყოველ შემთხვევაში იმას, თუ როგორ ხედავთ ამ ასე ვთქვათ სიტუაციას და ბექასგან მაინტერესებს იგივე ასე ვთქვათ თემაზე მოსაზრებები. ხო, აქ უფრო რუსული პოლიტიკური თანამედროვე ხელმძღვანელობისგან უფრო კიდევ რადიკალური შეფასებები მსმენია, რომ არა საბჭოთა კავშირი, რომელიც რუსმა ერმა მოიგო ეს ბრძოლა. პატივს სცემთ ყველას, დიდი მადლობა ყველა შეტანილი წვლილისთვის, მაგრამ ეს ბრძოლა მოიგო რუსმა ერმა.
ქართული მენეჯმენტით. კი ბატონო, ხო, თუ ინდუსტრიის გადატანა ციმბირში რაც წერან შენ ახსენე რა ბერიას ხელით გაკეთდა ყველაფერი. ბექა, ერთ რამეს ჩავთვალ ბოდიში, თავიდან სტალინმა გადააბარა ინდუსტრიული, სამხედრო ინდუსტრია გადააბარა პოლიტბიუროს. მოლოტოვს თვალშეწები ჩააბარა ავიაცია და საბოლოო ჯამში მერე უკვე 42 წელს ყველაფერი გადააბარა ბერიას თავიდან ბოლომდე. ეგრე იყო ნამდვილად. არა, ეხლა ქართველები ამით კრედიტებს ნამდვილად არ უწევთ და არ მოემაყება ყოველ შემთხვევაში აქ ვინც ვართ მათ. მაგრამ ხო, ეს ფაქტია. მაგრამ ეხლა ნიკას ვეთანხმები იმ შეფასებაში, რომ რა შედეგით დადგა, ეს ფაქტობრივად იყო 50-50, ხო? მაგრამ მეორე მხრივ ეს დასავლური კონტრიბუცია რო არ ყოფილიყო დასავლური დახმარება, მაინც მოიგებდა თუ არა საბჭოთა კავშირი ომს. მოიგებდა ალბათ. მაინც გაცილებით უფრო დიდი მსხვერპლის ფასად და დროში გაწელილად, მაგრამ მოიგებდა იგივე რესურსების შედარებით, იგივე ტერიტორიის შედარებით, გაცილებით უფრო ძნელი არის შეტევითი ომის წარმოება. არა მარტო ზამთარზე და ტალახზე არის აქ საუბარი, რამაც თავისი როლი ითამაშა, ბუნებრივია, მაგრამ აქ არის ფრონტის ხაზების გაწევა, ზურგის და საკომუნიკაციო ხაზების და ამ ყველაფრის მიწოდება ეს წარმოუდგენელია, ჩვენ კონტინენტზე ვსაუბრობთ, ხო, ახლა რუსეთი პრაქტიკულად მთელი კონტინენტი არის. და შესაბამისად ეს იყო წარმოუდგენელი, ხა დღევანდელ დღესაც ვთვლიან, რომ რუსეთის ეფექტური ოკუპაციისთვის, რო დავანებოთ თავი ატომურ არსენალს, ეფექტური ოკუპაციისთვის 13-14 მილიონი ჯარისკაცი არის საჭირო, ხო? ახლა ეს ისეთი ციფრები არის. მე ვამბობ უკვე ოკუპირებული ტერიტორიის გაკონტროლებაზე ვსაუბრობ და არა ოკუპაციას. აქ ისეთ ციფრებზე გავდივართ, ბუნებრივია, რომ ნებისმიერ ქვეყანას გაუჭირდებოდა უბრალოდ გათვლა იყო, ბლიცკრიგის გათვლა იყო სულ სხვა, რომ ომი ფაქტობრივად უნდა დამთავრებულიყო საზღვართან და ახლა ცოტა გავითვალისწინოთ, რომ პოლიტიკური ლიდერშიპი გარკვეულწილად რეალობის აღქმას კარგავს, ხო 41 წლისთვის ჰიტლერს უკვე იმდენი ჰქონდა ნაპატიება, ანუ იმდენი ეპატია, იმდენ რამეს მიაღწია თვითონ ქვეყნის შიგნით იმდენად დიდების მწვერვალზე არის, ხო საფრანგეთი დაიპყრო, პოლონეთს გადაუარა, ლონდონს ბომბავს და რა არის ის, რაც შეუძლებელია მისთვის და მისი გერმანული არიული რასისთვის, ხო? და აქ რეალობის აღქმის გამრუდებასთანაც ბუნებრივია საქმე. საბოლოო ჯამში ყველაფერი ალბათ ლოგიკურად დასრულდა და სხვანაირად ვერ დასრულებოდა. კარგი. მე მაქვს კიდევ ერთი შეკითხვა და მე თუ დრო დაგვრჩა, მე მგონი აღარ ხდება დრო, კიდევ შეიძლება რამდენიმე შეკითხვა გამიჩნდეს, იმიტომ რომ იმდენად საინტერესო დისკუსია გამოვიდა. მაგრამ ამ შეკითხვის დასვა მინდოდა თავიდანვე, თუმცა მე კიდევ უფრო დავწმუნდი, რომ უნდა დავსვათ ეს კითხვა, რაც ბექამ ახსენა ასეთი რამ. დაამარცხეს ყველაზე ბოროტი რეჟიმი, რაც კი არსებულა. ეხლა ნახეთ, ჩვენ ეს ასე ვიცოდით, ბევრს ასეც გჯერა, მაგრამ თანდათან დიდი ხანია პროფესორად დაწყებულია დისკუსია იმის თაობაზე, რომ კომუნიზმი არის ზუსტად იგივე დონის ბოროტება, როგორიც არის ფაშიზმი და ნაციზმი. ხო? და ამბობენ რას, ანუ ამბობენ იმას, რომ ჩვენ ვიცით 6 მილიონი ებრაელის შესახებ, კი ბატონო, მაგრამ იყო თავადამორი 2 მილიონიდან, სადღაც 10 მილიონამდე ადამიანი, გულაგებში უამრავი გადასახლებული და აღუპული, უამრავი ადამიანი ისედაც გადასახლებული და ჩინეთი, ხო, რომელმაც თავისი კულტურული რევოლუციის დროს 40-50 მილიონი ადამიანი შიმშილით დაღუპა. ხო, აი ამ ფონზე და ამ შედარებების გათვალისწინებით რატომ შეგვიძლია მაინც დარწმუნებით დამაჯერებლად ვთქვათ, რომ ფაშიზმი და ნაციზმი არის გაცილებით უფრო დიდი ბოროტება, ვიდრე ეს იყო კომუნიზმი. და მინდა რომ ბექაც დავიწყო. თავარი ფაქტორი აქ არის სიკვდილის ქარხნები.
მთავარი ფაქტორი. ანუ აქ ციფრებში რო შევადაროთ, ხა ნიკას ნაპოლეონის ომებისკენ გავურბის ის საუბარი და ნაპოლეონის ომების დროსაც მილიონები მოკვდნენ, ხო? მაგრამ და იგივე გულაგებში, იგივე 36-38 წლების დიდი ტერორისას, იგივე კულტურული რევოლუცია მაოსი, სხვა და სხვა. მაგრამ თუნდაც ის არ დავივიწყოთ, ხო? ამერიკის ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკის, განსაკუთრებით ამერიკის კონტინენტი სხვა რასით იყო დასახლებული, ხო? და ეს რასა დღეს იმებში თანამედროვე გეტოებში ცხოვრობენ ფაქტობრივად, ხო? მაგრამ არავის კაცობრიობის არსებობის მანძილზე, აი პოლპოტი, ხო? ეხლა პოლპოტმა ალბათ ყველაზე მეტი ადამიანი და მესამედი გაანადგურა ერის, ხო? მაგრამ აი სიკვდილის ქარხანა, აი ქარხნები, რომლებიც სიკვდილს აწარმოებენ, ხო? შექმნილია იმისთვის, რომ ადამიანი გაგვდონ გაზის კამერაში, მერე დაწვან, მერე გადაყარონ თეთრ. აი ეს ბექა მინდა შეკაწყვეტინო, აი ჩვენი მსმენელისთვის რომ გასაგები იყოს. აი რითი განსხვავდება ეს გულაგისგან? აი ზუსტად აი გულაგში ხო ბევრი იღუპება, მაგრამ განსხვავება მაინც არის, ხო? განსხვავება არის და არსებითი არის, იმიტომ რომ ერთი გულაგში არ არის 100%-იანი სიკვდილი, იმიტომ რომ გულაგიდან ბევრი ადამიანი ცოცხალით დაბრუნდა. და წიგნის დაწერა. კი ბატონო, ორი ეხლა იმაში რა ქვიან კონცენტრაციის ბანაკებში მიდიოდნენ პირდაპირ ერთი მიზნით, რომ როცა რიგი მოუწევდათ, ისინი უნდა გაეგუდათ გაზის კამერაში, უნდა დაეწვათ შემდეგ. და რაც მთავარი არის აქ ალბათ ადამიანის ნიშანში ამოღება გარკვეული ნიშნით, ანუ გარკვეული ნიშნით მიზანში ამოღება. ეს იყო ებრაელობა, რა თქმა უნდა, და ანტისემიტიზმი, ინვალიდები, ბოშები, ხო? რომ გარკვეული კატეგორიის ეთნიკური ნიშნის მიხედვით ამოწყვეტას აპირო, ხო? ციფრებით და რაოდენობით შეიძლება კაცობრიობას გაცილებით უფრო აბსოლუტურ ციფრებში ვამბობ. კაცობრიობას გაცილებით უფრო მასშტაბური ბოროტებებიც უნახავს კაცობრიობის ისტორიას. მაგრამ ჩვენ ახლა სტალინზე ვერ ვიტყვით, რომ აი მაინდა-მაინც მიადგა და რომელიღაცა ერს ჰოლოკოსტისა და გენოციდის ჩატარება დაუპირა. იგივე სტალინზეც თქვა ცალსახარი, აი მისი ცხოვრების ბოლო პერიოდში ექიმების საქმეს თუ გავიხსენებთ და სხვა, მასაც ანტისემიტური გამოვლინებები რა თქმა უნდა აწუხებდა და იგივე თურქი მესხები ყავს აქედან გასახლებული, ჩრდილო კავკასიიდან გასახლებული ყავს ჩეჩნები და სხვები, მაგრამ აი ვერ ვიტყვით, რომ აი სტალინმა მიზნად დაისახა რომელიღაცა ეთნიკური ჯგუფი გაენადგურებინა და აი აღმოეყო, ხო? ნუ ახლა ამ მიმართულებით საბჭოთა კავშირი მიადგა და მას მარქსიზმი, საბჭოთა სახის მარქსიზმი მიადგა კაპიტალიზმს და ასე რომ ვთქვათ, თავისუფალ მეწარმეობას კულაკებს და სხვა და სხვა, ხო? მაგრამ აი ეს მაინც რაც განსხვავებული სახის ბოროტება არის. განსხვავებული სახის ბოროტება არის, რომ კონკრეტული ეთნიკური ჯგუფები ამოწყვეტა კიდე თორემ ეხლა რო შევადაროთ დემოკრატია საბჭოთა კავშირში და დემოკრატია გერმანიაში, ნუ ეხლა დემოკრატია ცოტა ფარდობითი სიტყვა არის ეს, ანუ თავისუფლებები რო ვიგულისხმოთ, ეთნიკურად გერმანულ საზოგადოებაზე ვსაუბრობ, ეხლა რო გვერდზე გადავდოთ, თქვა ანტისემიტიზმი და ებრაელები. გერმანია, ნაცისტური გერმანია გაცილებით უფრო თავისუფალი საზოგადოება იყო, ვიდრე სტალინის საბჭოთა კავშირი. ვერც კი შეადარებ. თუმცა იმას იმ სიკვდილის ბანაკებით იმხელა ბოროტება გაკეთებული, რომ არ შეიძლება რამე ასე რომ ვთქვათ შეუსაბამო. ხო. პრინციპში ბექამ ამწურავად კი უპასუხა ამ შეკითხვას, მაგრამ მაინც თუ არის სრული. მე ვიტყვი, მაინც მიუხედავად იმისა, რომ მეტწილად ვითანხმები, კიდე რამდენი ფაქტორი დავძენ. პირველი, გერმანია ომი წააგო, ამიტომაც თავისთავად ცხადია მოხდა დემონიზაცია
შეიძლება ხან ზემეთიც კი, იმიტომ ხა გერმანიელები აცხადებენ, რომ ყველაფერი ჩვენი განაცხადა ახლა ხან გერმანიის საგარეო მინისტრი, რომ ყველაფერში გერმანია დამნაშავე. მე ამას არ ვეთანხმები, მაგრამ ვაფასებ იმას, რომ გერმანიამ თავის თავზე იყო ყველაფერი. დამნაშავე იყო არა მხოლოდ ჰიტლერი, დამნაშავე იყო სტალინიც და ჩემბერლენიც. რაღაც კაგები და რაღაც დონეზე. აბსოლუტურად. ეს ერთი, რომ გერმანია ომი წააგო და მოხდა დემონიზაცია სრულიად, ხან შეიძლება ისე და ისე ზედმეტად. მეორე, სტალინის გარდაცვალების შემდეგ გახდა საბჭოთა რეჟიმი უფრო ჰუმანური და ამიტომაც კაცობრიობის დიდ ნაწილს საბჭოთა რეჟიმი მიაჩნია უფრო ჰუმანურად, ამიტომაც ამის ზედის გამო უპირდე იყო ჰიტლერის რეჟიმი. თუ ახლა ბრეჟნევის რეჟიმი გასაგები უფრო ჰუმანური იყო გაცილებით ვიდრე სტალინის რეჟიმი და ჰიტლერის რეჟიმი. ხო, ამაში ასევე. თუნდაც ხრუშჩოვის რეჟიმი აღარ იყო ეს დეპრესიები და პრინციპში ეს მიჩნეული იყო, ესე თქვა, მოდი ესე თქვა. მენაკლებად ნორმალურ ავტორიტარულ ტოტალიტარულ რეჟიმად, ხო? არა პოლპოტის რეჟიმისგან გაცილებით უკეთესი განსხვავებით გაცილებით უკეთესი იყო. აი ამაშია საქმე ჩემი აზრით. ეს ორი ფაქტორიც რომ გავითვალისწინოთ და ვინ იცის, მოდი ეს სპეკულაციას ვეწევი, ეხლა ჰიტლერის გარდაცვალების შემდეგ იქნებ მესამე რაიხიც გამხდარი იყო ცოტათი უფრო ჰუმანური მაინც, ხო? ამაზე გვაქვს ჩვენ რაღაც სპეკულაციები, ცნობილი წიგნი და სერიალი Men in High Castle, სადაც ხედავთ ჩვენ რა ხდება მსოფლიოში, გერმანიამ გაიმარჯვა და ძალიან საინტერესო მომენტი ერთ-ერთი ჩემი აზრით ამ წიგნში, თუ სერიალი ბოლომდე არ მინახავს, მოსაწყენია საკმაოდ ჩემთვის, ჰიტლერი ეკუთვნება პრობლემა უდგება გერმანიას, ანუ მემკვიდრეობა ვინ გადაიბარებს მის ადგილზე, იქ ჩნდება ავტომატურად პრობლემა. მსგავსი რეჟიმების, მსგავსი ავტორიტარულ ტოტალიტარულ რეჟიმების, რომ კი შეიძლება რეჟიმი იყოს ეფექტურად მართული, მაგრამ რო კვდება ლიდერი, მაგრამ მას ვინ გადაიბარებს და მე მინიშნება არტიკლში, რომ შეიძლება დაიწყოს ქაოსი ძალიან სერიოზული. იმიტომ რომ არ არსებობს დემოკრატიული მექანიზმი ძალაუფლების გადაბარების. ნიკასთან გადავართ და ამ თემაზე კომენტარის გაკეთება დავამატებდი ასევე რომ აი ეს მონანიება, რომელიც გერმანელმა ერმა ეს ერთიანად, ერთხმად მეორე მსოფლიო ომის დღემდე ასე ვთქვათ, ამას ახმოვანებს, აჟღერებს და ასეც იქცევა. სხვათა შორის ამ ფორმით და ამ დონეზე არ არის გამოხატული იაპონიაში, მოგეხსენებათ, ხო? სულ არ იქ დავა ჩინელებსა და იაპონელებს შორის, სამხრეთ კორეასა და იაპონიას შორის, ვთქვათ იმაზე თუ ვის რა დონის ბრალი მიუძღვის და რამდენად მართალია თუ არა, ვთქვათ ის მასობრივი დარღვევა და ომის დანაშაულები, რომელიც იაპონიამ ასე ვთქვათ თავის დონეზე მართულება, ვთქვათ, არჩევანი, რომელიც უკვე შემდგომში წარმოშობილმა ახლად შექმნილმა სახელმწიფოებმა აირჩიეს სახეზეა, ხო, ერთის მხრივ სრული მონანიება და კათარზისი გერმანიის და მეორეს მხრივ იაპონიის, ვთქვათ, ნაწილობრივი აღიარება ბრალეულობის. მეც აი იაპონიის თემაზე მინდოდა მე თქვა და დამასწარე ახლა პრინციპში რა არის, მართლა ესე მგონია რომ მეორე მსოფლიო ომის მთელი ეს ტვირთი და დანაშაული მართლა გერმანიის კისერზე გადავიდა თითქოს რა, ესე გამოვიდა, როცა ძალიან ბევრი ისეთი მოვლენა მოხდა ამ პერიოდში, რაც გადაიფარა თითქოს ამ გერმანიის რაღაცა მაქსიმალური დემონიზებით და იგივე იაპონიას არანაკლები სამხედრო დანაშაულები აქვს ჩადენილი, იგივე ჩინეთში, კორეაში, საერთოდ წყნარი ოკეანის აუზში კატასტროფული, ანუ ბოლო პერიოდში ხოდა შორის მოიმატა ამ მხრივ ძალიან საინტერესო ისინი ხდება ხოლმე რა ქვია სტატიები და წიგნები უკვე იაპონიის თემაზე მეორე მსოფლიო ომში. ანუ რაღაცა პერიოდი თითქმის არაფერი არ იწერებოდა ესეთი, მარტო ამერიკელებს აინტერესებდათ რაღაცა დონეზე და ახლა ბოლო პერიოდში უფრო იაპონიის თემითაც ასე თუ ისე არიან დაინტერესებულები და ძალიან ბევრი რამე გადმოიღეს. ხოდა შორის კიდევ ერთ რაღაცას დავაკვირდი, რომ აი ამერიკელებმა ასევე დაიწყეს აი თქვა თუნდაც ის მეორე მსოფლიო ომში ხდება პირველად ატომური იარაღის გამოყენება. აი ატომური იარაღის გამოყენება და იაპონელების გარკვეულწილად ესეთი დიდი დარტყმის მიყენება იაპონიისათვის თითქოს აი ბოლო პერიოდის სტატიებში, ფილმებში, დოკუმენტურ ფილმებში იმაში ხშირად ხდება, რომ რაღაც დონეზე ამერიკელების თითქოს ინანიებენ აი მას რაც გააკეთეს. აი თუნდაც აი ბოლო პერიოდში არის ესეთი ცნობილი სერიალი ტერორი, რომელშიც ფაქტობრივად მთელი სეზონი ააგეს, აი როგორ ცუდად ექცევიან ამერიკელები იაპონელებს, რომლებიც ცხოვრობენ ამერიკაში მეორე მსოფლიო ომის დროს და მე რა საშინელებები ჩაიდინეს მათ იაპონელების მიმართ იგივე იაპონიაში. თუმცა მე პირიქით
რომ ეს იაპონელების რაღაც დონეზე დემონიზება მხოლოდ შემხედრია იშვიათად ისევ ამერიკულ ფილმებში. სხვაგან არა. ამიტომაც აი ძირითადად აი როცა მეორე მსოფლიო ომზეა საუბარი ეს რაღაცა სასტიკი რეჟიმი, მკვლელი, ყოველას გამანადგურებელი ყოველთვის გერმანიაა მარტო გამოყვანილი და ვფიქრობ რომ თლად არ არის ისტორიული სამართლიანობა ამ ხრივ არ დგას. აი რაც შეეხება თუნდაც აი წინა კითხვაზე რადგან ვერ მოვასწარი ამას ლაპარაკი. აი თუნდაც როცა ბექა მახსენა რომ აი ეს როცა რუსეთის სიღრმეში შევიდა გერმანული არმია, ფაქტობრივად ეს საკომუნიკაციო ხაზები და ლოგისტიკა ძალიან გაიჭიმა მისი. აი ზუსტად აი ასე ორი ომი ერთმანეთს ანალოგიურად რო გავდეს როგორც არის ნაპოლეონის 1812 წლის ომი და ეს ომი ალბათ ისტორიაში იშვიათად ხდება ძალიან რა. იმიტომ რომ ზუსტად წარმოგიდგენთ 450,000-ზე მეტი კაცი შეიყვანა ნაპოლეონმა რუსეთის ტერიტორიაზე და 120,000-ზე ნაკლები ჯარისკაცი ყავდა ბოროდინოს ბრძოლაში. ანუ რეალურად რამდენი მივიდა იქამდე, იმიტომ რომ წარმოგიდგენთ რამხელა ტერიტორიის გავლა მოუწია, რამხელა ტერიტორიის გასაკონტროლებლად და საკომუნიკაციო ხაზებისთვის და ლოჯისტიკისთვის რამდენი ჯარი დაჭირდა და ბუნებრივია იგივე პრობლემებს გადააწყდებოდა გერმანიაც, რამაც იმოქმედა კიდევაც ომის შედეგზე დიდწილად და ასევე აი თუნდაც ის თემა რომ აი საბჭოთა კავშირი იღებდა დახმარებას სხვა ქვეყნებისაგან, იგივე ამერიკელებისგან, ევროპისგან, ანუ მარაგდებოდა რესურსებით, რომელთაც ის იბრძოდა შემდეგ მეორე მსოფლიო ომში. აი დაახლოებით გავს სიტუაცია არის მართლაც ნაპოლეონის ომებში, როცა ინგლისი აფინანსებს ყველა კოალიციას ნაპოლეონის წინააღმდეგ. იგივე რუსეთსაც ეხმარება, იგივე სხვა ქვეყნებს, ავსტრიას და სხვა სახელმწიფოებს, ანუ ფინანსები არის ინგლისის, მაგრამ ისინი სამაგიეროდ ანუ თავიანთი ხორცით იბრძვიან ნაპოლეონის წინააღმდეგ. აი დაახლოებით გავს სიტუაციას ხვდებით, აი საბჭოთა კავშირი ამ ხრივ მეორე მსოფლიო ომში არის აი მოკავშირეთა ხორცი რეალურად, რომელმაც თავარი იწვრილი შეიტანა ამ ომში და ადამიანები რასაკვირველია ყოველთვის განსაკუთრებულად ფასდებიან ომში ფასებს ვინ არა ხო გააჩნია ვინ აფასებს მაგრამ ადამიანები როცა ხა ძირითადად საზოგადოება ამაზე ფიქრობს რასაკვირველია პირველ რიგში ახსენდებათ ის ხალხი ვინც იარაღის ხელში იბრძოდა ამ ომში და თქვა აღწევდა ამ გამარჯვებას და ბუნებრივია უკანა პლანზე იწევს ის რესურსები და სხვა თემები და ბუნებრივია მასებში ვერ იქნება ისეთი თემა. ამიტომაც საბჭოთა კავშირი ფიქრობ რომ დიდი ხნის განმავლობაში ჯერ კიდევ იქნება ამ ომში თავარი გამარჯვებულის სახელით. კარგი, მე მინდა რომ ასე ვთქვათ უკვე დამთავრებისკენ წავიყვანოთ ჩვენ ეს შეხვედრა და აი ბოლო არა კითხვა, არამედ უფრო ესეთი კომენტარის სახით ისმექნებოდა რომ აი ამ ომიდან გამომდინარე, აი რას გვეუბნება, რისი მაგალითია ეს ომი, რა დასკვნები შეიძლება აქედან გამოვიტანოთ მომავლისთვის. როგორ შეიძლება მომავალში მისწავლა კი მსოფლიო ის რომ მსგავსი ტიპის ომის გამეორება ეს იქნება პრაქტიკულად ყველასთვის კატასტროფა. მეტუმეტეს აი ამ ბირთვული იარაღის არსებობის პირობებში. არის თუ არა მეორე მსოფლიო ომი დღესაც ასე ვთქვათ ცოცხალი მაჩვენებელი იმისა თუ რამდენად დიდი საფრთხის მომტანი შეიძლება იყოს დიდ სახელმწიფოებს შორის დაპირისპირება დღევანდელი ლიდერებისთვის, მოდი ესე ვთქვათ, ხო, იმ დაძაბულობის ფონზე, რომელიც აი თუნდაც ამ კორონავირუსის დროს აი ზედაპირზე გამოჩნდა, ხომ, ამერიკა-ჩინეთის ურთიერთობებში, რუსეთის, ვთქვათ, პოლიტიკა და ასე შემდეგ. ეს მაგალითი, ეს ისტორიის მაგალითი, ისევ არის თუ არა ცხადი და თვალსაჩინო მსოფლიოს დღევანდელი ლიდერებისთვის, როგორ მიგაჩნია. თორნიკე მინდა დავიწყო. სამწუხაროდ მე მგონი ბოლომდე არა. და ეს იმიტომ რომ ბოლომდე სიმართლე ნათქვამი არ არის. ჩვენ გავიხსენოთ, ახლა მაგალითად იგივე კრიმის ანექსიის შემდეგ, როცა გერმანიის ინიციატივით დაადო ევროკავშირმა სანქციები რუსეთს, გამოჩნდა რუსეთში წარწერები, რომ на Берлин, ანუ ბერლინი ავიღოთ. Если нужно еще повторим, თუ საჭიროა კიდევ ავიღებთ ბერლინს. ანუ ეს იმის ბრალია, რომ გერმანიისგან განსხვავებით ბევრმა არ გაიაზრა საკუთარი დანაშაული ამ ომში სამწუხაროდ და ეს გამოწვეულია თქო უნდა იმითი, რომ გერმანია დამარცხდა და დანაშაული ბოლომდე აღიარა, ეს ერთი მეორე გერმანია დემოკრატიული სახელმწიფოა და ამიტომაც იქ ყველაფერი ნათქვამი. პლუს ამას ამერიკა გამარჯვებულია ამ ომში, მაგრამ ამერიკამ დაიწყო ღიად ლაპარაკი იმ დანაშაულებს, რომელიც ჩაიდინა მეორე მსოფლიო ომში. გულისხმობ იგივე დრეზდენის დაბომბვას, ამაზე ამერიკელებმა დაიწყეს ღიად საუბარი, ამაზე წიგნების დაწერილება ძალიან კარგი ფილმებიც გადაიღეს. აი რუსეთში ამაზე საუბარი არ მიდის. იმ დანაშაულებს, რომელიც ჩაიდინა რუსეთმა მეორე მსოფლიო ომში,
იმ საშინელს, რომელიც მათ დაატრიალეს, ამას ჯერჯერობით საუბარი სამწუხაროდ არ არის. Აი, როცა ამაზე ყველა ღიად ისაუბრებს თავის წილზე, ამ ომში თავის დანაშაულებზე, მე მგონი მე მოხდება ამ ომის გაკვეთილების ბოლომდე გააზრება. იქამდე მე მგონი ეს არ მოხდება და ჩვენ რასაც უყურებთ ახლა კორონავირუსის ფონზე რა ხდება, როცა რეალურად ამ ვირუსმა იმის ნაცვლად რომ უფრო გაერთიანოს სახელმწიფოები, პირიქით უფრო გაამძაფრა სახელმწიფოებს შორის კონკურენცია, შეიძლება ამაში წვლილი მიუძღვებს იმ ფაქტსაც, რომ მეორე მსოფლიო ომი ბევრმა ბოლომდე არ გაიაზრა, უფრო სწორედ თავის დანაშაულია ომში ბევრმა არ გაიაზრა. მადლობა თორნიკე, ბექა. მე აი ამ გაკვეთილებზე მინდოდა მე თქვა რომ პირველი და რატომაც ვერ გაიმარჯვებდა ჰიტლერი და ვერ გაიმარჯვებდა თუნდაც ნაპოლეონი არის ის რომ მსოფლიო განწერულია იყოს მრავალპოლუსიანი. ანუ ერთპოლუსიანი ვერ იქნება მსოფლიო და ნებისმიერი ასეთი წამოწყება დამთავრდება აუცილებლად ფატალური შედეგით. ამასთანავე ჩვენ აი ამ ომთა შორის interwar periods რასაც ეძახიან ომთა შორის პერიოდზეც რომ ვთქვათ ორი სიტყვით. პირველი მსოფლიო ომმა ბევრი ერის წვლილი გამოაჩინა. მაგალითად, პირველი მსოფლიო ომის შედეგად კანადა და ინდოეთი გაცილებით უფრო თავისუფლები გახდნენ, მიუხედავად იმისა, რომ ისინი გამარჯვებული ინგლისთან ერთად, ბრიტანეთთან ერთად იბრძოდნენ, ხო? რომ მათ ამხელა წვლილი რო შეიტანეს, მათი მე შემდეგ ეს გადაითარგმნა მათი უფლებების გაზრდაში, ხო? იგივე ქალების უფლებები გაიზარდა, ბევრი. ანუ საყარო გახდა გაცილებით უფრო ლიბერალური, ვიდრე ეს იყო პირველ მსოფლიო ომამდე. მაგრამ ამ ლიბერალურ საერთაშორისო წესრიგს სათანადო ძალა არ უმაგრებდა ზურგს და შემდეგ მოვიდნენ ხელისუფლებებში სტალინი, ჰიტლერი, სხვები, რომლებიც შეეცადნენ აი ამ იმპერიული რეალიზმის წესრიგის დაბრუნებას, ხო? და შემდეგ მსოფლიო ისევ ამ რეალიზმს ებრძოლა, ხო? და ეს ყველაფერი დაგვიდა გაეროს შექმნით 45 წელს, რომ უკვე ინსტიტუციონალიზაცია მოხდა ლიბერალიზებული მსოფლიო წესრიგისა, ხო? საერთაშორისო ურთიერთობებში, ბუნებრივია გულის. და დღეს მსოფლიო გაცილებით უფრო უსაფრთხოა, თუნდაც ის, რომ ატომური ბომბი შეიქმნა, ამან ატომურმა იარაღმა უზრუნველყო ასეთი მასობრივი კატაკლიზმების თავიდან აცილება, თორე ატომური იარაღის გარეშე, ვთქვათ, 60-იან წლებში რაც მოხდა კარიბის კრიზისი, აუცილებლად მოხდებოდა ომი. ომი შეაჩერა ატომური იარაღის არსებობამ 60-იან წლებში, ხო, კარიბის კრიზისის დროს. ასე შემდეგ. ხო, დღეს ჩვენ უბრალოდ აღქმა გვაქვს ამ კრიზისის, ამ უსაფრთხო მსოფლიოსი გაცილებით უფრო ძლიერი, აი კორონაზე რო ვთქვათ, მაგალითად, ხო? რომ ესპანურმა გრიპმა უფრო მეტი ადამიანი მოკლა, ვიდრე ორივე მსოფლიო ომმა ერთად. მაგრამ ეს ესპანური გრიპი ისტორიის სახელმძღვანელოებში ასე არ წერია, ხო? ისტორიკოსებმა ვიცით, მაგრამ ეს არ არის, ასე ვთქვათ, რიგითი ობილატელისთვის ამ კორონამდე არ იყო ესე ცნობილი. რატომ? იმიტომ რომ დღევანდელი ადამიანის სიცოცხლე გაცილებით უფრო ფასეული არის, ვიდრე ეს იყო 100 წლის წინ, რადგან დღევანდელი ადამიანი არის ამომრჩეველი, განსხვავებით 100 წლის წინადელი ვითარებისგან. და დღეს უკვე ამ გლობალიზაციამ და მედია ინფორმაციის ხელმისაწვდომობამ ბევრი რამ განაპირობა. აი, რო წარმოვიდგინოთ იგივე კარიბის კრიზისის დროს, ხო, დღეს აი ეს კაბელური ტელევიზიებია, ყველას აქვს 600 არხი და აი 600 არხი რო ყოფილიყო 61 წელს და აი ეს კუბის გარშემო ასეულობით და ათასობით ჟურნალისტი და ჩართვები ყოველ წუთად ადამიანები თვითმკვლელობამდე მივიდოდნენ, ხო, გაგიზრდებოდნენ. არა, ხო წარმოვიდგენი არა იქნებოდა, არა. და დღეს ეს უკვე ეს გვაქვს ყოველ წუთას, აი ერთმა ადამიანმა მეორე რომ მოკლას ომზე არა მაქვს საუბარი, დღეში 1000 ჯერ უყურებთ ამას, ხო? და ბუნებრივია ეს აღქმა გვიმძიმდება. ის რომ ყველამ ვერ გადაიაზრა ეს შეცდომები, რაცაც თორნიკე მიანიშნებდა, ესეც ბუნებრივია, რადგანაც გერმანია მართალია დამარცხდა მსოფლიო ომში, მაგრამ მას მიაწოდეს მარშალის გეგმა. და 70-იანი წლების გერმანელი, როგორც თავისუფლების თვალსაზრისით, ისე ეკონომიკური თვალსაზრისით,
ანუ ფაქტობრივად პირველი თაობა ომის შემდეგ დაბადებული უკეთ ცხოვრობდა ვიდრე ომამდელი თაობა. ხოლო რაც შეეხება რუსეთში 91 წლის შემდეგ რიგითი ობილატელის ცხოვრების დონე ქვემოთ დაიწია და მას მოენატრა ის, რაც ჰქონდა მანამდე, ხო? და მას უჭირს კრიტიკული თვალით გადახედოთ იმას, რასაც ფიქრობს, რომ მას წაართვეს, მას უკეთესი ჰქონდა, ის უფრო ძლიერი იყო მაშინ და ის მისი, ასე რომ ვთქვათ, ფეტიშის სპერუარი. აი 91 წლიდან რუსეთს რო ეცხოვრა უფრო მაღალ დონეზე ვიდრე ცხოვრობდა საბჭოთა დროს და ეს ვთქვათ არავის ბრალი არ არის შიდა კორუფციისა და უბედურებების ბრალია. ჩვენ გვექნებოდა გაცილებით უფრო კრიტიკული დამოკიდებულება ყველაფრისადმი ჩვენს მეზობელ ქვეყანაში ვიდრე არის ეს დღეს. იკა? მართალი რომ გითხრათ, აი დაახლოებით მოგვითხრათ თორნიკეს და ბექას ნათქვამში ორივეში რომ შევაზავო დაახლოებით ჩემი ის გამოვა, რა ქვია, რასაც ვფიქრობ ამ საკითხზე, მაგრამ მთლიანობაში ალბათ ეს ომი იმდენად არც იმდენად შორს არის ჯერ რომ მისგან მას რაღაც გავლენა ჯერ კიდევ არ ქონდეს თანამედროვე მსოფლიოზე, თანამედროვე საზოგადოებაზე. 75 წელი ისტორიისთვის როგორც თქვი, არაფერი პერიოდი არ, ძალიან საკმაოდ მცირე პერიოდია ამ ხელა ისტორიული მოვლენის შემდეგ გასული და ბუნებრივია გარკვეული კვალი ამას დატოვებული აქვს. აი თუნდაც გერმანელებზე განსაკუთრებით, ან თორსა ესეთ რომ როგორც ვთქვით, აი მე პირადად ახლა შეხება თუ მქონია გერმანელებთან და ყოველთვის აი მეორე მსოფლიო ომის გახსენებაც კი მათზე რაღაც განსაკუთრებულად ცუდად მოქმედებს. აი რაღაც საშინელი წარმოდგენა აქვს რა ამ ომის შესახებ. ბუნებრივია ეხლა ეს მათი საერთაშორისო დემონიზებითაც არის გამოწვეული აი მესამე რაიხის და გერმანელი ერის დანაშაულების და ასე შემდეგ, მაგრამ მართლაც აი როგორც თორნიკე მაგალითად რუსეთი მაგალითად არანაირი საბჭოთა კავშირის დანაშაულებების თავის თავზე აღება საერთოდ არ აინტერესებს და არც ფიქრობს საერთოდ რომ იყო ეს დანაშაული უმეტესი ნაწილი პროფესორად საზოგადოებისა. არასაკურველია იქაც არის ნაწილი რომელიც გარკვეულწილად ამას იკვლევს, აქვს თავისი წარმოდგენა ამ საკითხებზე, მაგრამ უმეტესად სახელმწიფო პოლიტიკა არ არის მიმართული ამისკენ და ამიტომაც ვფიქრობ, რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი არის გასახსენებელი, ძალიან ბევრი რამე არის დაკავშირებული მეორე მსოფლიო ომთან, რაც ჯერ კიდევ არ თქმულა და არ გაკეთებულა თანამედროვე მსოფლიოში და ალბათ აი თუნდაც ის საკითხი რომ გავიდა თქვა 75 წელი და გარკვეულწილად ეს მასალები, არქივები და რაღაც უფრო მეტ საშუალებას მისცემს საზოგადოებას, ალბათ კიდევ ბევრი რამე რაც უკავშირდებოდა მეორე მსოფლიო ომს თანამედროვე მსოფლიოში კიდევ გაკეთდება და გამოჩნდება დროთა განმავლობაში. სხვა ისეთი ამ საკითხზე ვერაფერს ვერ გეტყვით. ნამდვილად იმედი ვიქონიოთ რომ მესამე მსოფლიო ომს ვერ ჩვენ და ვერ ჩვენი შთამომავლობა ვერ მოესწრება. და იმის იმედიც გქონდეს რომ როგორც ისტორიკოსებისთვის არის ახლოს 75 წლის წინანდელი მოვლენა, ასევე იქნება პოლიტიკოსებისთვის, რომლებიც ხშირად 5 წლიან, ასე ვთქვათ, 5 წლის იქით რა ხდება, უკვე აღარ აინტერესებთ ხოლმე საარჩევნო ციკლის გამო, ხო? მაგრამ იმედი გამოთქვათ, უკანაც გაიხედავენ. მეოთხე მსოფლიო ომი ცნობილია როგორ იქნება? კი. აინშტაინს თქვა, მესამე არის იქნება ქვებით და ჯოხებით, აინშტაინმა თქვა. და ჯოხებითა და ღმერთმა აგვარიდოს ორივე დიდ მადლობას მოგახსენებთ და კიდევ ერთხელ მივულოცოთ ჩვენს ვეტერანებს ამ ომში გამარჯვება. და უსურვოთ დიდხანს. დიდი მადლობა ბაკურ. ყველისთვის ამ ორგანიზებისთვის ამ გადაცემის და ასევე უერთდები მილოცვას ჩვენი ვეტერანებს. ნახვამდის კარგად ბრძანდებოდეთ. რადიო GIPA 94.3